სქესობრივი ცხოვრების ყველა ასპექტი, რომელიც საზოგადოების ზრდასრულმა წევრებმა უნდა იცოდნენ. ტაბუირებული თემების საჯარო განხილვა, კომპეტენტური პასუხები, რომელიც თქვენს აქტუალურ შეკითხვებს მოყვება. რადიო იმედის ახალი ток-შოუ უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. 16 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის გადაცემის მოსმენა რეკომენდებული არ არის. ქალბატონებო და ბატონებო, ეთერშია რადიო იმედის ყოველკვირეული გადაცემა სახელწოდებით აკრძალული ხილი და ჩვენ მისი წამყვანებით დიდი სიამოვნებით პირველ რიგში წარმოგიდგენთ ჩემ თანამეწყვილეს საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტს, საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილ წევრს, ექიმ სექსოლოგს პროფესორ ზურაბ მარშანიას. მოგესალმებით ბატონო ზურაბ. მოგესალმებით დაფნა გახლავართ. ჩვენ ტელეფონის ნომრებია აქვე შეგახსენებთ 292118 და 292119. ეს ყოველი შემთხვევისთვის მე მგონია რომ დღეს საინტერესო გადაცემა უნდა გამოგვივიდეს. რატომღაც მგონია რომ ძალიან ბევრი კითხვა გაგიჩნდებათ იმ თემასთან დაკავშირებით, რომელიც მე უკვე სხვათა შორის Facebook-ის გვერდზე დავაანონსე და ბევრმა უკვე იცის რაზე გვექნება საუბარი. მათთვის ვისაც ჯერ წარმოდგენა არ აქვს, რას ვაკეთებთ ამ გადაცემაში და რატომ ვარსებობთ საერთოდ 105-სა და 9-ზე სამშაბათობით, ორი სიტყვით გეტყვით, რომ ეს არის გადაცემა აკრძალული ხილი, რომელიც გადის ყოველ სამშაბათს ეთერში 10 საათიანი საინფორმაციო გამოშვების დამთავრებისთანავე და აქვე სანამ გაგიმხელთ რაზეა საუბარი, უმორჩილესად გთხოვთ 16 წლამდე ასაკის ბავშვები მოაცილოთ რადიო მიმღებებს, რადგანაც ეს გადაცემა ნამდვილად არ არის მათთვის განკუთვნილი. თვითონ გადაცემის სახელწოდებიდან გამომდინარე მიხვდებით ალბათ რომ ჩვენ საუბრობთ ისეთ თემებზე, რომლებიც არ არის საზოგადოებაში მთლად მიღებული სასაუბრო თემად. თორე როგორ არ არის მიღებული. ჩვენ საუბრობთ სექსზე, სქესობრივ განათლებაზე და საუბრობთ ყველაფერზე, რაც ამ თემებს თან სდევს. პლუსები, მინუსები, სირთულეები, დაავადებები და ასე შემდეგ. სწორედ დღეს გვექნება საუბარი სქესობრივი გზით გადამდებელ ინფექციებზე. ბატონო ზურაბ, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რამდენიმე მონაცემი მოვიძიე და სანამ დავიწყებდე დღევანდელ გადაცემას, მინდა რომ ერთი საგანგაშო ციფრი დავასახელო. თურმე ყოველწლიურად სქესობრივი გზით გადამდებები ინფექციებით მსოფლიოში 450 მილიონი ადამიანი ავადდება. ჩვენ საუბრობთ სიფილისზე, გონორეაზე, ქლამიდიოზე, ტრიხომონიაზე და კიდევ სხვა რამდენიმე ინფექციაზე, მრავალ სხვაზე, ხა ყველას ნამდვილად ვერ მიმოვიხილავთ, მაგრამ აი ის ძირითადები, რომლებიც ჩვენი რადიომსმენელისთვის და ზოგადად ქალებისთვის და მამაკაცებისთვის, რომლებიც ასე თუ ისე ფლობენ ინფორმაციას ამის შესახებ ნაცნობია, აი ყველა იმ დაავადებაზე დღეს ვისაუბრებთ. ყოველ შემთხვევაში შეიძლება თქვენ ღმერთმა დაგიფარათ და არაფერი არ შეგყრიათ თქვენი ცხოვრების მანძილზე, მაგრამ თქვენს ყურს ყოველ შემთხვევაში ალბათ მოხვედრია აი თუნდაც ის სახელწოდებები, რომელიც მე ვახსენე, ხო? იგივე სიფილისი. არ ვიცი, ბებიაჩემის თაობიდან მოყოლებული, ყველა შიშით ახსენებდა ხოლმე ამ სიტყვას. გონორეა სხვა შერზე გვიან ასაკში გავიგე, საკმაოდ ზრდასრული ადამიანი ვიყავი და რაც შეეხება ხლამიდიოსა და ტრიხომონიას, ნუ არ ვიცი, მე მგონი უკვე მე-10 კლასელი ბავშვები საუბრობენ, თუ მათ შეიძლება ბავშვები უწოდოთ, უკვე ფლობენ ამ ტერმინებს და მე მგონი წარმოდგენაც მეტად თუ ნაკლებად აქვთ ამაზე რა არის ხლამიდიოზი და ტრიხომონიაზი. არსებობს რა თქმა უნდა ისეთი ინფექციები, რომლებიც სიმპტომების გარეშე მიმდინარეობს და ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ადამიანები ძირითადად ჩვენ ბუნება გვაქვს ასეთი ველოდებით რაღაც სიმპტომებს თავს მივხედოთ და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან ბევრი საინტერესო რამ გელი დღევანდელ გადაცემაში. ბატონო ზურაბ, თქვენ აბა რას დაამატებდით ამ ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებს? არაფრის დამატება არ შეიძლება, უბრალოდ ერთი რამის შენიშვნა შეიძლება, ერთი შეგვიძლია გავაკეთოთ შენიშვნა, რომ აი ეს 240 მილიონი, რომელიც ნათქვამი არის. არა, 240 არა. 440 უკაცრავად მილიონი, რომელიც ნათქვამი არის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ოფიციალურ დოკუმენტში. ალბათ ეს არის მცირედი ნაწილი იმისა, რაც რეალობაშია. იმიტომ რომ აღნუსხვა, თქვენ სწორად ბრძანეთ, უსიმპტომო მიმდინარეობა, თქვენ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ მიმართვიანობის ნაკლებობა, უბრალოდ ადამიანი თვლის რომ მას არ ჭირდება არაფერი, რომ გქონდეს დაუშვათ რაღაცა სიმპტომები, ასე რომ ახლა ზღვაში წვეთი ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს ალბათ აისბერგის წვერვალი ნამდვილად არის.
ესე იგი რეალურად როცა ვლაპარაკობთ ჩვენ სქესობრივი გზით გადამდებ ინფექციებზე, ანუ სექსუალური გზით გადამდებ ინფექციებზე, ჩვენ აქ ლაპარაკი გვაქვს პრაქტიკულად ყველა ადამიანზე, ნებისმიერ ადამიანზე, იმიტომ რომ ჩემი აზრით და ჩემი გამოცდილებიდან როგორც კლინიცისტისა მართალია ეს უშუალოდ ასე ვთქვათ ჩემი პასუხისმგებლობის ზონა არ არის, მაგრამ დაკავშირებული არის სექსუალურ ცხოვრებასთან და მაშასადამე რა თქმა უნდა სექსოლოგიასთანაც, ხომ? და აი რასაც ვაკვირდები, არა, პრაქტიკულად ეს ყველა ადამიანის პრობლემაა რა. იმიტომ რომ მაგალითად რომს არ იყოს ადამიანი რაღაცა სქესობრივად გზით გადამდები ინფექციების მატარებელი, ლაპარაკი არის ნაკლებად შასის ინფექციებზე, რა თქმა უნდა, ლაპარაკი არ არის სიფილისზე, ლაპარაკი არ არის შიდსზე, ლაპარაკი არ არის სხვა, ასე ვთქვათ, მძიმე დაავადებებზე, უბრალოდ აი ბანალური ინფექციები რო ავიღოთ. აი ბანალურს რომელს გულისხმობთ? ქლამიდიოზი, ტრიქომონიაზი? Ну, თუნდაც ქლამიდიოზი, თუნდაც ტრიქომონიაზი, თუნდაც, ესე იგი, ნაკლებად მწვავე მიმდინარეობით რო ხასიათდება, ქრონიკულად. ქლამიდიოს არა აქვს ისეთი? არა, პირიქით. ძიმე შედეგების მომტანი. იცით რა, ახლა შედეგები რა არის, იცით ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ არა, მიმდინარეობა ხო არ გამოიხატება. როგორ არის, იცით დაფნა, აქ ეს სფერო საერთოდ სხვათა შორის ექიმებსაც მიუძღვის აქ გარკვეული წვლილი, როგორც ბევრი რამე სექსოლოგიაში ადრე რო ვთქვით, აი ეს სფეროც სექსუალური გზით გადამდები ინფექციები მითოლოგიზირებულია, ესე იგი მითოსების სფეროს განეკუთვნება რა და ერთ-ერთი ასეთი მითი არის ის, რომ აბსოლუტურად ყველა სქესობრივად გადამდები ინფექცია ეს არის საშინელება და ეს იწვევს ну, როგორც ამბობენ, უშვილობას, ეს იწვევს ერექციულ დისფუნქციას და საშინელებებს და არ არის ეს საქმე, გააჩნია რა, იგივე ქლამიდიოზი რო ავიღოთ, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, მაგრამ იცით რა, არის ესეთი თავისებურება, ესე უსიმპტომოდ მიმდინარე სქესობრივად გადამდებ ინფექციების, ის თავისებურება ის არის, რომ განსხვავებულად მიდის ქალებში და მამაკაცებში. ეს არ ეხება ყოველთვის კლინიკურ გამოხატულებას. ფარულად, აი მაგალითად რო ავიღოთ გონორეა რა, აი გონორეა უფრო მწვავედ მიმდინარეობს მამაკაცებში და შედარებით ფარულად ქალებში, მაგრამ რო ავიღოთ აი ქლამიდიოზი და თითქმის ყველა სხვა ინფექციაც არა, ეს იქნება გარდნერელოზი თუ სხვა, ბევრია ძალიან რა. არსებობს კიდევ ინფექციების ალბათ ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, სეგმენტი, რომელიც მოიცავს უბრალოდ ბანალურ ინფექციებს, ბანალური მიკრობებით, თუნდაც სტაფილოკოკით, ესე იგი, ნაწლავის ჩხირით გამოწვეული ინფექციურ პროცესს და ასეთ დროს მამაკაცებში უფრო დაფარულად მიდის და ქალებში, ესე იგი, უფრო მეტ გართულებებს იწვევს. ასე რომ იცით რა, არ ვიცი ხა რამდენად მითია, მაგრამ მე მგონია რომ აი ქუჩაშიც რო გავაჩეროთ პატარა გამოკითხვა რო ჩავატაროთ, ხო? ქალბატონები, რომლებსაც ჩვენ გავაჩერებთ, ქალბატონების ალბათ 99% გეტყვით ერთსა და იგივეს. ქლამიდიოზი უშვილობას იწვევს. ქლამიდიოზი თუ შეგეყარა, ბავშვი აღარასდროს გეყოლება. არ არის ეს არის დიდი შეცდომა, ეს არის დიდი მითი. საკმაოდ ადვილად და კარგად იკურნება. უბრალოდ რა არის, იცით, რაც არ უნდა ბანალური და ინფექცია იყოს ისეთი, რო იტყვიან, ფარულად მიმდინარე და ნაკლებად საშიში და რაღაცა, არ შეიძლება მისი დატოვება მკურნალობის გარეშე. მიშვება არ შეიძლება, არაფრის მიშვება არ შეიძლება, ნებისმიერი უბრალოდ რაღაც პატარა სურდო. ჩილი რო ჩაგეზრდება, იმის მიშვება არ შეიძლება. სურდო როგა პატარა სურდო, ისიც შეიძლება მერე გადაეზარდოს არასასე და პატარა ნაკაწრი შეიძლება, ხო იცით რა შეიძლება გამოიწვიოს არა. ეს არის მედიცინა და ეს არის ზუსტად, ასე ვთქვათ, ადამიანის ინფორმირებულობის, ადამიანის კულტურის დონე, რომ აი ეს მინდოდა მე რატომღაც მგონია ბატონზურაბ კულტურული დონის მაჩვენებელი არის. ისე როგორც მგონია რომ მომიტევოს რა ძალიან ბევრმა და მავანმა, მაგრამ აი სტომატოლოგთან სიარულის აი ესეთი დიდი პრობლემა რო გვაქვს ქვეყანაში და ძალიან ცნობილი ადამიანები ეკრანებზე უკბილოთ რო ჩნდებიან, მე მაინც მგონია რომ ეს ძალიან დიდი კულტურობაა. შეიძლება კბილის ჯაგრესის და პასტის პრობლემაც იყოს, იცით? არა, კბილები არა აქვთ უბრალოდ. აი ეს პრობლემაც ხშირად კბილის ჯაგრისთან და პასტასთან. ძალიან ბევრ ადამიანს აი ვატყობ, რომ აღარც იღიმიან, იცით, იმის მაგივრად რომ წავიდნენ და რაღაცა ერთი კბილი პლასტმასის კბილი ბოლოს და ბოლოს არ ვიცი. სხვათაშორის ისრაელში ესეთი კანონი ყოფილა, ძალიან გამიკვირდა რომ გავიგე აი ზუსტად აი მაგაზე. თუ ადამიანი თავის პირის ღრუს შესაბამისად არ უვლის, აი როგორც თქვენ ბრძანეთ არა, ის ძალიან დიდი რისკის ქვეშ არის რომ დაკარგავს სამსახურს.
მეც გამიგია ამის შესახებ. ეს თუ გავცელდება, ასე ვთქვათ, სექსოლოგიის სფეროზე, მაგალითად, მე მივესალმები მაგას. მივესალმები და უნდა მიესალმოს. ჯაგრისით და პასტით ვერ შემოვიფარგლები. არა, ეს ჯაგრისი და პასტა და სტომატოლოგთან ვიზიტით ეს ისეთივე, ასე ვთქვათ, ყოველდღიური ყოფითი კულტურის ელემენტია, როგორც საკუთარ სქესობრივ ჯანმრთელობაზე ზრუნვა. და ამ შემთხვევაში აი ყველაზე უფრო ის სფერო, რომელიც ადამიანს უშუალოდ ეხება და რომელიც რეალურად რო ვთქვათ, შეიძლება თითქმის არც ერთს არ აცდეს, ეს არის ზუსტად სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია. იმიტომ რომ ეს არის საყოველთაო პრობლემა. ბატონო, მაინც მგონია რომ ჩვენს მსმენელს შეიძლება გაუჩნდეს ასეთი კითხვა. თქვენ ხართ სექსოლოგი. ჩვენ გადაცემა მიყვავს მაინც უფრო სექსოლოგიის კუთხით. რა თქმა უნდა. რატომ მოვეჭიდეთ დღეს ამ თემას? როგორ გამომდინარეობს ერთი მეორედან? მე პრინციპში ახლა რო ვემზადები ხოლმე გადაცემისთვის, რა თქმა უნდა, სხვა მასალა მაქვს ხელში და ინტერნეტი არის როგორც თქვენ ბრძანებთ ხოლმე, ბევრი ტყუილ მართალის წყაროა. ვცდილობ რომ აი გვარიანი ფილტრი უნდა იყოს მაგალითად. კი, აი თქვენ ამ შემთხვევაში ჩემთვის ხართ ის ადამიანი, რომელიც ჩემს ტყუილსა და მართალს მიფილტრავს პირდაპირ ეთერში. მე ამის არც მწხვენია და არც მეშინია. ხო, იმიტომ რომ მე მომაქვს აქ ინფორმაცია, თქვენ ან მიდასტურებთ, ან უარყოფთ ამ ინფორმაციას, ხო? ერთ-ერთი ასეთი ინფორმაცია არის ის, რომ სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები სექსუალობაზე მოქმედებს, ადამიანის სექსუალობაზე. მოდით რახან თითქმის ყველა გადაცემა მითოლოგიაზე გვაქვს დამყარებული. მოდით დღეს ამ გადაცემასაც ასე მიუდგეთ ამ თემას. ასეა თუ არა? არ არის ასე, აბსოლუტურად არ არის ასე. ესე იგი, როცა ვლაპარაკობთ ჩვენ სექსოლოგიის კუთვნილებაზე, სქესობრივი გზით გადამდების ინფექციებთან მიმართებაში, ჩვენ ხედელობაში გვაქვს ის, რომ ზუსტად რომ სქესობრივი გზით, სექსის გზით ხდება მათი გადადება და გავრცელება უპირველეს ყოვლისა. თუმცა სხვა გზითაც შეიძლება. მაგრამ უპირველეს ყოვლისა ეს სექსის გზით ხდება. ამიტომაც აქ არის პირდაპირი კავშირი, არანაირი ირიბი კავშირი არ არის, აქ არის პირდაპირი კავშირი. მაგრამ როცა ლაპარაკი არის სექსუალობაზე მოქმედებს და სექსუალურ დისფუნქციებს იწვევსო, ეს არის სისულელე და ეს არის მითოლოგია და სხვა შორის ზოგიერთი სფეროს ექიმებიც ხელს უწყობენ ამ მითოლოგიას, ასე ვთქვათ, რომ შეაშფოთონ პაციენტი და ვაიმე, ესე იგი ადამიანი ფიქრობს, რომ აუცილებელი არის ერთადერთი რაღაცა, ონკურნალოს ინფექციურ რაღაცა პროცესს შარდსასქესო სისტემაში და არასოდეს არ დაემართება სექსუალური დისფუნქცია. ისე კარგად დაემართება, რომ ესე იგი მზე მაღლა იქნება რა. არ უშველის ეს ანტიბიოტიკები და ეს პროსტატის მასაჟი მაგ დროს. ჩვენ ხო ვიცით ახლა ეს საიდან გამომდინარეობს. სამწუხაროდ ესე არ არის. მაგრამ აქ რაშია ეცით საქმე? აქ საქმე იმაშია, რომ როცა ლაპარაკი არის თქვენ ბრძანეთ სექსუალობა და ნუ ალბათ ხედელობაში იყო ამ ბლოგის დამწერს, ვინც ეს დაწერა, ხედელობაში ჰქონდა სექსუალური დისფუნქციები, რაც თავისთავად არ არის სწორი, მაგრამ კავშირი უშუალოდ არის სექსუალურ ქცევასა და სქესობრივად გადამდებულ ინფექციას შორის. აი აქ არის ყველაზე მჭიდრო კავშირი. კი ბატონო და ესენი ერთმანეთზე მოქმედებენ ნამდვილად, მაგრამ აქ უფრო ასე ვთქვათ, სექსუალური ქცევა პიროვნებისა, ეს ქალი იქნება თუ კაცი, ის თუ რა ცხოვრებით ცხოვრობს ის, რამდენად არის მოწესრიგებული მისი სექსუალური სფერო, რამდენი პარტნიორი ყავს მას და ასე შემდეგ, არა? აი ეს არის იცავს თავს. რამდენად ინფორმირებულია. რამდენად სწორად იცავს, რამდენად მისი სქესობრივი განათლების დონე არის ადეკვატური. აქ ესე იგი ეს უაღრესად მძიმე სოციალური პრობლემაც არის, იმიტომ რომ ეს უშუალოდ არის დაკავშირებული აი ეს სექსუალური ქცევა და აქედან გამომდინარე სქესობრივი გზით გადამდები ინფექციების არნახული გავრცელება მსოფლიოში. უშუალოდ არის დაკავშირებული უმძიმეს სოციალურ და სამედიცინო პრობლემასთან, როგორიც არის ნარკომანია. რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი სამწუხაროდ ჩვენი პატარა ქვეყნისთვის. დიახ. როგორ მოქმედებს უпростоროდ როგორ მოქმედებს შიცი? შიციც არის სქესობრივად გადამდები ინფექციები და ფეხმძიმე ქალებზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. სიმპტომები, რა სიმპტომებით მიმდინარეობს სქესობრივი კავშირით სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები, ამაზე განვაგრძობთ საუბარს რამდენიმე წუთის შემდეგ, წინ გველოდება მოკლე საინფორმაციო გამოშვება, არ გადართეთ. Ток-шоу უпроსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი.
კიდევ ერთხელ საღამომშვიდობის ქალბატონობა და ბატონობა, როგორც დაგპირდით, ახლა უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ მოქმედებს სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები ფეხმძიმე ქალებზე. მე კლავაც მაქვს ხელთ მონაცემები, რომელიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საიტზე მოვიძიე, საოცარი ციფრები, ამას ცოტა მოგვიანებით გაგაცნობთ, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები, როგორც უკვე გავიგეთ და მივხვდით და ვიცით, ადამიანიდან ადამიანზე გადადის სექსუალური კონტაქტის მეშვეობით და არსებობს 30-მდე განსხვავებული ბაქტერია, ვირუსი და პარაზიტი, რომელიც ესე გადადის. ჩვენ გვანიშნებენ, რომ ეთერში ზარია, ბატონო ზურაბ. გისმენთ ყურადღებით საღამომშვიდობის. გამარჯობა, დიდი ბოდიში გაწუხებდა. ძალიან საინტერესო გადაცემა. ეს საქმე ეხება ერის გამრავლებას, ყველა სიტყვით. რა თქმა უნდა. და დიდი ბოდიში ბატონო ზურაბ და ხო დაავადებებზე ლაპარაკი და ძალიან გვაინტერესებს ერექციულ ფუნქციაზე დადებით როლს თამაშობს თუ არა ქალბატონი. ერექციის ფუნქცია რომ განვითარდეს. ესე იგი როგორც ჩვენ წინა გადაცემაში ერთ-ერთმა მსმენელმა გვითხრა, ქალი ჩემთვის ვიაგრაზე უფრო ძლიერია. არა, ბატონო ზურაბ, ასე არ არის. ჩვენ ხო კითხვა ცოტა ვერ გავიგე კითხვა. აქ ლაპარაკი არის სექსუალური ერექციული ფუნქციის განვითარების გულისთვის დიდ როლს თამაშობს თუ არა ქალბატონი, ის თუ არის ძალიან მომხიბვლელი და სექსუალური. რა თქმა უნდა თამაშობს, გენაცვლე. აბა ახლა ქალი თუ სექსუალური და მომხიბვლელი არ არის, აბა არანაირი ერექცია არ იქნება მაშინ და არაფერი არ მოქმედებს. ბატონო ზურაბ, კიდევ მინდა გითხრათ, რომ რა არის ცოტა მარტივად აგვიხსენით რას ნიშნავს დაავადება ვაგინიზმი, რისგან შეიძლება განვითარდეს ეს დაავადება და რა უნდა გამოვიყენოთ რაიმე წამალი, მაგალითად გოლდრეი, ტრიბესტანი არის რაღაც წამლები, რომ ვიყო დაზღვეული სექსუალური დისფუნქციისაგან, თუ კიდე ერექციული დისფუნქციისაგან რაიმე თუ არის ესეთი წამლები გითხართ შეიძლება. დიდი მადლობა. იცით რა? ვაგინიზმს ჩვენ მიუძღვნით ალბათ ცალკე გადაცემას მიუძღვნით და აი ძალიან კარგი სხვათა შორის მსმენელმა ძალიან კარგი აქცენტები დასვა ბოლოს, რომ აი რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ერექციული ფუნქცია მამაკაცებს არ დაემართოთ. ბევრი რაღაცა არის გასაკეთებელი. გოლდრეი არის ადაპტოგენი არის, რომელიც გამოიყენება ზოგადი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. გარკვეულწილად მას აქვს ზემოქმედება. ძალიან ინფორმირებული იყო. საინტერესო მე მთავაზობ ამბობთ აფთიაქში. კი, ბატონო. კარგი რაღაცა. შევწუხდი მე ერექციული დისფუნქცია. და აი ეს მე მინდა მოუწონო რადიო მსმენელს ის ინფორმირებულობა და ის ასე ვთქვათ ეცტრა აინტერესებს და მე ინტერესი, ჯანსაღი ინტერესი. ძალიან კარგია ესა და იცით რა, ერექციული დისფუნქციის პროფილაქტიკის ყველაზე მარტივი და საუკეთესო გზა ეს არის ინფორმირებულობა სქესობრივი განათლების დონის ამაღლებაზე დასრული პიროვნებისა, ჩვენი მოქალაქისა, რაც გამოავლინა ახლა ამ რადიო მსმენელმა და აი მოუწოდებ ყველას მეტი ინტერესი გამოიჩინოს ამ საკითხისადმი, თუნდაც ჩვენი რადიო გადაცემისადმი ძალიან ბევრ კარგ რაღაცას გაიგებს და მოულოდნელს გაიგებს, სხვათა შორის რაზედაც არ ქონდა ადრე ინფორმაცია, მათ შორის დღევანდელ თემაზეც, რომელიც არის სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები. ბატონო ზურაბ, მე უბრალოდ ერთი წამი მინდა შეგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ მივმართავ ჩვენს რადიო მსმენელებს, შეგიძლიათ მოგწეროთ. მე ხვდები, რომ ძალიან ბევრს ეხამუშება შეიძლება აქ დარეკვა, ხო? თამამი უნდა იყო ალბათ ადამიანი, არ შეგეშინდეს საქართველოს პატარა, ყველას გვეშინია რომ ხმით გვიცნობენ, მეც რომ მომინდეს ახლა სხვა რადიო სადგურში დარეკვა და რაღაცა ისეთი საჩოთი რო კითხვის დასმა, ალბათ მეც ვიფიქრებ იმაზე, მე მიცნობენ და ხვალ აუცილებლად რაღაცას მეტყვიან. ან კომენტარს გააკეთებენ ჩემს გამოსვლაზე, ხო? თუ ვერ გვირეკავთ ძვირფასო რადიო მსმენელებო, ძალიან მარტივია. გვიპოვეთ Facebook-ზე, როგორც მოგიხერხდებათ ქართულად, ინგლისურად აკრიფეთ ჩვენი გადაცემის სახელწოდება აკრძალული ხილი, იმ წუთასვე ჩვენ გვიპოვით, დაგვიმეგობრდით Facebook-ზე. თუ გამოგრჩათ რომელიმე გადაცემა, შეგიძლიათ YouTube-ზე მოისმინოთ ჩანაწერი, ასევე ჩანაწერის ლინკი გვიდევს ჩვენს Facebook-ის გვერდზე. მოკლედ, ყველანაირად ინფორმაცია მისაწვდომია, მარტივია, ყოველგვარი რეკლამისა და საინფორმაციო გამოშვებების გარეშე ძალიან ლაკონური სახით დევს YouTube-ზე და შეგიძლიათ მოისმინოთ ნებისმიერ დროს, როდესაც თქვენთვის სასურველი დრო არის. კიდევ მანიშნებენ რომ არის ერთი ზარი. გისმენთ? ალო. გისმენთ? ალო. ეთერში ხართ? გისმენთ. ალბათო დათმა.
პირველ ყოვლისა მინდა მიულოცო საქართველოს თქვენი ეთერში დაბრუნება. ვაიმე, დიდი მადლობა. ერთი ეს. მეორე ხშირად გვესმის და გასაგებიც არის სექსი, სექსუალური ჰომოსექსი და ასე შემდეგ. რატომ არის რომ მაინც უცხოესი ქართული შესაძლებელი ამ სექსის არ არსებობს და თუ არსებობს შეიერება თუ რასებით. ალო იცით რა გიპასუხებთ ძალიან საინტერესო შეკითხვა იყო ეს ეხება იმას რომ ტერმინოლოგია ნამდვილად დასახვეწე არის მათ შორის სექსოლოგიაშიც მაგრამ არსებობს ეს ტერმინოლოგია რომელიც არის საერთაშორისო ხასიათის და რომელიც არის ყველა მედიკოსისთვის უნივერსალური და ეს ენა მოიხსენებათ არის ლათინური ენა და შესაბამისად ლათინურად სექსი სიტყვა ეს არის სქესი ესე იგი აი სქესობრივი ორგანოები ლათინურად მაგალითად ეს არის აპარატუს სექსუალის სქესობრივი ორგანოები ამიტომაც ქართული შესატყვისი არის სქესობრივი რა თქმა უნდა რომელსაც ჩვენ ხშირად ვიყენებთ გადაცემაში ხმარობთ ასე რომ ჩვენ ქართულ ტერმინოლოგიასაც ხვეწავთ მე არ ვთქვა ფიქრობ რომ უკეთესიც არის მაგრამ ახლა უნდა ვთქვათ ესეც იცი ლათინურ ენაზე ნუ მოგთხოვთ ექიმებს რომ უარი გავაცხადოთ ვერ განვაცხადებთ იმიტომ ეს არის ჩვენთვის ასე ვთქვათ და თუ იცის ჩვენ მომსმენელმა რაიმე შესატყვისი აუცილებლად გითხრას იმიტომ რომ მე ნამდვილად არაფერი მეჩოთირება ისეთი გადაცემა მიმყავს საერთოდ ვერასდროს წარმოვიდგენდი რომ აქ მოვხვდებოდი და ბატონ ზურაბთან ერთად წავიყვანდი ასეთ გადაცემას იმიტომ რომ დაგეთანხმებით ქართული ენა ამ თვალსაზრისით არ არის ისეთი მოქნილი ცოტა რთულია ამ თემებზე საუბარი იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ან სამედიცინო ტერმინოლოგია ან ქუჩური ტერმინოლოგია ხო ჩვენ ვცდილობთ ორივე მეც და ბატონი ზურაბიც ვცდილობთ რომ თან გასაგებიანით ვისაუბროთ და თან რაღაც ფარგლებს არ გავცდეთ ნორმის ფარგლებს ძალიან რთულია თუ იცის ჩვენი რადიომსმენელი რომელიც აი 2 წუთის წინ გვესაუბრებოდა მას მივმართავ თქვენ თუ იცით ბატონო ჩემო რაიმე შესატყვისი ქართული კარგი ლამაზი სიტყვა დაგვირეკეთ გითხარით და რატომაც არის სიამოვნებით ვიხმართ პირდაპირ ეთერში ამ სიტყვას. ბატონ ზურაბ განვაგრძოთ ხო ჩვენი თემა? აუცილებლად კიდე განო თემა. გააქტიურებულია დღეს ჩვენი მსმენელი 29118 და 2921199 დაგვირეკეთ. დამის 12 საათამდე თქვენთან ერთად ვართ ეთერში ვართ. სქესობრივი გზით გადამდებ ინფექციებზე ვსაუბრობთ და ბატონ ზურაბ შემისწორეთ თუ რამე მეშლება და აი არსებობს არამხოლოდ ბაქტერიები, აგრეთვე ვირუსები და პარაზიტები, ხო? ძალიან ისეთ მსუბუქი ჩამონათვალია მე მგონი ის რაც უფრო ნაცნობია ჩვენი რადიომსმენელისთვის ალბათ, ხო? გონორეა, ხო, ხლამიდიები, ეს არის ბაქტერიები, სიფილისი კიდევ რა გრანულომა? ნუ ახლა სიფილისის გამომწვევი ფლატ ბაქტერია არ არის, მას სპიროქეტას უწოდებენ, კრთალი სპიროქეტა. ვირუსები, იგივე შიცი. აი ვირუსები პოპულარული თემა არის. ჰერპესი ძალიან რთული თემაა. ყველაზე რთული და ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო გავრცელებული, მანდ აი თუნდაც აი ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ აი უფრო საინტერესო ალბათ ჰერპესის ვირუსი, რომელიც აი პრაქტიკულად მოდებული არის მთლიანად მოსახლეობაში და საკმაოდ ადვილად გადამდებია. ორი ტიპის ვირუსი არსებობს ჰერპესისა, მარტივით რო თქვა, რო გავამარტივოთ, არ შევიდეთ ესე იგი ვირუსოლოგიაში და არ გავაღიზიანოთ ვირუსოლოგები. ტიპი 1 და ტიპი 2, რომელსაც პრინციპში განსხვავებული მიმდინარეობა ახასიათებთ კლინიკური, მაგრამ ბევრ ამაში ერთმანეთს გვანან. კერძოდ რა, ჰერპესის ვირუსისთვის დამახასიათებელია ზუსტად ესეთი ფარული მიმდინარეობა, დამახასიათებელია სეზონურობა, დამახასიათებელია კავშირი მაგალითად სხვა ვირუსულ დაავადებასთან, მაგალითად მწვავე რესპირატორულ დაავადებასთან, გრიპთან და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა. გრიპი აძლიერებს, იმუნიტეტი ეცემა. ეგრეთ წოდებული ტუჩის, აი ჰერპეს ლაბიალის უძახიან მაგას, აი რომელიც რა თქმა უნდა, ესე იგი, უნდა ხაზი გაუსვათ ერთ რაღაცას, რომ აი საერთოდ ვირუსებთან მიმართებაში და მით უმეტეს ჰერპესის ვირუსებთან მიმართებაში ბევრი რაღაცა არ არის ცნობილი, ბოლომდე გარკვეული არ არის. ეს არის ურთულესი თემა. თქვენ მოგეხსენებათ, რამდენი რესურსი იხარჯება ვირუსის, თუნდაც შიცის ვირუსის შესწავლის სფეროში. კი არის კოლოსალური პროგრესი, მაგრამ მიუხედავად ამ კოლოსალური პროგრესისა, რა ამოუცნობი გაცილებით მეტია, ვიდრე ის, რაც უკვე არის ამოცნობილი.
შესაბამისად ეს სფეროც რაღაცნაირად არის ზოგჯერ შეუფასებელი ადამიანი ძალიან ისე უყურებს ასე ვთქვათ სუბუქად მაგრამ უფრო ხშირად აი გასაკვირი ის არის რომ არის გადაფასებულიც რა არის აი რაღაცნაირი პანიკური შიში ამ ჰერპესის აი მე ჰერპესი დამემართა და მე რა მეშველება და კი ბატონო ადვილად გადადის ყველანაირი სექსუალური კონტაქტის გზით გადადის კოცნითაც გადადის აი ეს მინდოდა მეკითხა დამასწავლე კოცნითაც გადადის მაგრამ ნუ აი ახლა ამის გამო ჩვენ ახლა შევქმნათ ტრაგედია რა ნამდვილად არა და არასდროს ერთმანეთს აღარ ვაკოცოთ არ ვაკოცოთ ერთმანეთს კაცო და საყვარელ ადამიანს ხო ბიჭმა გოგონას არ უნდა აკოცოს და გოგონამ ბიჭს კაცო აბა როგორ შეიძლება ესა ამიტომ ესე იგი ამისი შიში და პანიკა ამის გამო ზედმეტია ну მე მესმის ახლა საიდან მომდინარეობს ეს შიში იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ არის ახლა ეფექტური პრეპარატები რომელიც შემოვიდა ну ამბობენ ასე მაგალითად აციკლოვირი არის ახლა ყველაზე პოპულარული აი ამ ჰერპესის ვირუსის კურნალობის დროს მაგრამ რეალურად ხომ კურნალობა ამ ვირუსული პათოლოგიისა ну არა ეს ჩვენ ძალიან უხეშად რო ვთქვათ ვაძინებთ ამ ვირუსს ვაძინებთ მე რაღაცა კიდე გამოჩნდება კიდე დაგვემართება რა მაგრამ არაფერი პანიკა არ არის უბრალოდ ესე იგი როგორც ყველა სქესობრივი გზით გადამდებ ინფექციებთან მიმართებაში ვირუსული ინფექციებისგანაც ასევე არის დაცვა საჭირო შეძლების დაგვარად მაგრამ არ არის საჭირო ესე გიპერტროფირებული შიში რომ ვაირა მეშველება და რა იმიტომ რომ დიდი უმრავლესობა ადამიანებისა არის ამ ჰერპესის ვირუსის მატარებელი მაგრამ ის მიმდინარეობს ისე ასე ვთქვათ არა ბრაზიანი ფორმით რა ზოგიერთებში რა თქმა უნდა ზოგიერთში მიმდინარეობს უფრო აგრესიული ფორმით მაგრამ ახლა ასეთი სასწაული და საშინელება არ არის იცით ბატონზურაბ სიფილის რაც შეეხება აი ფეხმძიმე ქალებისთვის ეს არის უმძიმესი დაავადება ძალიან მძიმე დაავადება ხო უმძიმესი და არც თუ ისე იშვიათი სამწუხაროდი მე ერთ რაღაცას ვიტყვი დაფნა 1.5 მილიონი ქალი წელიწადში თუ ფეხმძიმე ქალი არის სიფილისით დაავადება მე რაღაც საოცარი ციფრია მე უფრო საოცარ რაღაცას გეტყვით რა მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20-ის დასაწყისში ბერლინის უნივერსიტეტში ერთ-ერთი ცნობილი პროფესორი, როდესაც კითხულობდა ლექციას სიფილისზე, მიმართავდა აუდიტორიას. მაშინ აუდიტორიაში ძალიან ბევრი იჯდა, იცით, რა დღევანდელი უნივერსიტეტები 15-20 კაცი როზის თბილისში ეგრე არ არის. შეიძლება 200, 300, 500 მსმენელიც იყო ლექციაზე. და აი ამ 500 მამაკაც, ძირითადად რა თქმა უნდა მამაკაცები იყვნენ მაშინ, ხო? ქალები ნაკლებად. იყო ქალების უნივერსიტეტი, ну ნაკლებად. და იმ მამაკაც 500 მამაკაც ახალგაზრდა მამაკაც მიმართავდა ესე ბატონებო მე დღეს წავიკითხავ ლექციას სიფილისზე და მე გეტყვით ერთ რაღაცას მე აბსოლუტურად ყველა 500-ივე თქვენგანს ვთვლი სიფილისით დაავადებულს სანამ არ ვიქნები 100%-ში დარწმუნებულიო თქვენ ეს სიფილისი არ აქვს ესე იგი აქ ლაპარაკია რამდენად იყო მოდებული ეს დაავადება იმ პერიოდში გავრცელებული მთელ სოფლიოში საკმარისი ახლა არ მინდა დავასახელო ახლა ეს ცნობილი გენიალური მწერლები ვინც ამით გარდაიცვალა და პოლიტიკოსებიც არის ხო არის ერთ-ერთი ხო ბატონი ახლა ერთ-ერთი ვლადიმერ ილიასზე თუმცა ამტკიცებს ბატონი ჩაზოვი ძალიან პატივსაცემი პიროვნება მეც პატივსცემ მაგრამ სერიოზულად ამტკიცებს თავის წინში რომ ათეროსკლეროზით არის მკვდარიო და ამ დროს ესე იგი სულ სხვა მონაცემებს ვიღებთ ჩვენ. ნუ კარგი, ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა. ფაქტია, რომ ძალიან ბევრი არანაკლებ გენიალური ადამიანი, მოაზროვნე, მწერალი, ხელოვანი არის დაღუპული აი ამ უმძიმესი დაავადებით, რომელსაც თუ არ უნკურნალებ თავის დროზე, შეიძლება სიცოცხლისთვის საშიში, ასე ვთქვათ, გავრცელება, სიცოცხლისთვის საშიში მიმდინარეობა მიიღოს და გამოიწვიოს ადამიანის სიკვდილი. ბატონზურაბ, ახლა გეტყვით ერთ რაღაცას. აი ესეც მაინტერესებს მითია თუ რეალობა. მე მაგალითად რიგში ვიდექი ეხოსკოპიის რიგში, მაშინ აი ფეხმძიმე ვიყავი და მაშინ სულ აი ამ სფეროში მიწევდა და ამ დერეფნებში გინეკოლოგიდან გადავდიოდი ეხოსკოპიის კაბინეტში და უკან და ასე შემდეგ და მოკლედ ძალიან ბევრი მითი და რეალობა მე მგონი იქიდან მოვიტანე დღემდე. და ერთხელაც ასეთი ფრაზა მოვისმინე გინეკოლოგის. სიფილისიო, ქემაინც იკურნებაო და ადვილი სამკურნალოა და ჰერპეს რას უშვები შვილო ვიღაცას ეუბნებოდა. ეს მე ვფიქრობ ეს ძალიან არასწორი ტაქტიკაა ექიმის მიერ
რა თქმა უნდა, ექიმმა ხანდახან უნდა შეაშინოს პაციენტი. არის ახლა ზოგიერთი ნაკლებად შეგნებული პიროვნება, რომელსაც აი ვერაფერს ვერ მოუხერხებს ექიმი და ის იძულებულია რაღაცით შეაშინოს, მაგრამ მაინც სიფრთხილეა საჭირო რა. აბა ჰერპეს რას უზავდა, რა გეშველება შვილო და არ არის ეს ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ ამ ჰერპესზე ეს რა როგორ არის და რანაირად არის და რაც შეეხება პირველ ნაწილში ეს ექიმი ნამდვილად 100%-იანი მართალია. სიფილისი იკურნება, არც ადრეულ პერიოდში, გვიან პერიოდში იკურნება, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. მაგრამ რატომ მივდივართ რა, რა საოცარი ციფრია. სამწუხაროდ რაშია იცით საქმე, აი ქალებთან მიმართებაში, აი ქალი ამ საკითხში ისევ დაჩაგრულია, ჩვენ ვთქვით, რომ ხშირ შემთხვევაში სექსუალურად გადამდები ინფექციები ქალებში უფრო, ასე ვთქვათ, მეტი გართულებებით მიმდინარეობს. და ახლა რა სიფილისთან მიმართებაში რა არის, იცით? სიფილისის პირველი სიმპტომი ადრეულ პერიოდში რო დაისვას დიაგნოზი, ხო? ეს არის ეგრეთ წოდებული რბილი შანკრი, რომელიც გარეთა სასქესო ორგანოებზე ადამიანს აი გამონაყარივით არის, მაგრამ ესეთი გამონაყარია, რომელიც არაფერში არ შეგეშლება რა. ეს არის, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი დიამეტრის რბილ სიმტოუძახიან პრიალა არის უმკივნეულო სხვათაშორის. ბუწუკივით არ არის, ესე იგი, აი წამონაზარდივით არის რა და ამიტომ უძახიან შანკრს მას და შეუძლებელია მამაკაცმა ეს სასქესო ორგანოზე არ შეამჩნიოს. ქალის სასქესო ორგანოები, გარეთ სასქესო ორგანოები ხშირად უკვე დაფარული არიან, აი სასიცხო ბაგეებთან იცის ხოლმე. ვერ ხედავს უბრალოდ ქალი მაგას, გამიგეთ? და ამიტომაც გადადის შემდეგ მეორე სტადიაში და ასე შემდეგ. სხვა როგორ უნდა იგრძნობს? სხვა სიმპტომი არის რამე ამის გარდა? კარგი, ვთქვათ, ვერ დაინახა იგრძნობს. სამწუხაროდ არაფერი. როდესაც გადადის მეორე სტადიაში, სიმპტომი არის გამონაყარი მთელ სხეულზე. ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული პაპილომატოზური პაპულოზებს უძა არც თუ ისე წვრილი ვარდისფერი, ასე ვთქვათ, გამონაყარი არის მთელ სხეულზე და ეს რა თქმა უნდა უკვე პანიკას იწვევს და ეს არასასიამოვნოა. ეხლა რა უნდა ქნას ფეხმძიმე ქალმა, რომელსაც დაუდგინეს, რომ აქვს სიფილისი? რთული პრობლემა არის, უნდა იმკურნალოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ სიფილისი. შეიძლება ამის მკურნალობა? იცით რა, ამ შემთხვევაში მოდით შევთანხმდეთ რა. ყველა ასეთი მძიმე შემთხვევა ინდივიდუალურ მიდგომას მოითხოვს და ეს რა თქმა უნდა გადაწყდეს ერთობლივად ვენეროლოგისა და გინეკოლოგის მიერ. და მათ უნდა მიიღონ ეს გადაწყვეტილება ერთობლივად. აქ ამ შემთხვევაში ყველა ინდივიდუალურს, ასე ვთქვათ, ყველა შემთხვევა ეს არის ინდივიდუალური და მიდგომა ინდივიდუალური და უნიკალური პროცესი. შეიძლება ეს ძალიან მძიმე კითხვაა და არც უნდა ვსვამდე ამას, მაგრამ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა სიფილისი რომელიღაცა თავის სტადიაზე, არ ვიცი, მეორეზე თუ პირველზე, არის თუ არა და შეიძლება თუ არა იყოს საფუძველი იმისა, რომ ქალმა ვთქვათ ხელოვნურად შეწყვიტოს ფეხმძიმება? რატომაც არა, ხო გეუბნებით არა, ეს ყველაფერი წყდება ექიმების მიერ, მაგრამ რა არის, იცით, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ საქმე აქამდე არ მივიდეს. რა თქმა უნდა, ეს გადაცემა ამას ემსახურება. საქმე აქამდე არ უნდა მივიდეს და საერთოდ უპირველეს ყოვლისა, პირველი რაც არის, ხომ? ესე იგი, საჭირო არის პროფილაქტიკა. და პროფილაქტიკა არა მარტო ისეთი სახით, რომ მაგალითად აი ხო ვთქვით, რომ აი ეს რბილი შანკრი შეიძლება არ გამოჩნდეს ასე შემდეგ ყველაფერი, მაგრამ ხო შეიძლება სისხლის ანალიზი ჩატარდეს, იგივე სხვა სინჯები ჩატარდეს, სხვადასხვა სინჯები. დღეს არა მარტო ვასერმანის სინჯი ტარდება, გაცილებით უფრო ზუსტი დიაგნოსტიკური სინჯები ტარდება და აი ეს კეთდება სხვათა შორის, მასიურად კეთდება, ჩვენ დღევანდელ პირობებშიც კეთდება, მაგრამ უბრალოდ საჭირო არის უფრო საგულდაგულოდ გამოკვლევა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ორსული ქალებისაც და არა მარტო ორსული ქალებისაც რა. არა მარტო საბედნიეროდ, ესე იგი, მე რაც გითხარით, ხა რატო გაუსვი ხაზე ამ ლექციას, რომელიც წაიკითხა ამ ცნობილმა პროფესორმა, ესეთი ხატოვნად, ესე იგი, ყველა სიფილისიანები ხართ, თქვენო სიფილისით ხარ დაავადებულებიო, სანამ არ დავწმუნდები, რომ არაო. ესე იგი, იმდენად იყო ეს გავრცელებული მაშინ. დღეს ესე არ არის საბედნიეროდ. მაგრამ დღევანდელ დღეს სხვა უბედურება აქვს. სხვა სექსუალურად გადამდები ინფექციები, რომელიც არანაკლებ ფატალური შედეგებით, მე ვიტყოდი უფრო მეტად ფატალური შედეგებით მთავრდება, ვიდრე ეს იყო და არის სიფილისის შემთხვევაში. ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შიდსი და რა თქმა უნდა, ჰეპატიტი. ბატონო, სანამ გადავალთ ჰეპატიტზე, ჩვენ ეთერს მიღმა ვისაუბრეთ, რომ ერთ-ერთი უმძიმესი პრობლემაა საქართველოსთვის, ხო? მე ისევ მინდა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებს მივმართო და უბრალოდ გავაცნო რამდენიმე სტატისტიკური მონაცემი ჩვენს რადიო მსმენელებს.
აღმოჩნდა, რომ 30-დან 50%-მდე ბავშვები, რომელთა დედებმა ფეხმძიმობაში გონორეა არ იმკურნალეს. 30% ბავშვებისა, რომელთა დედებმა ქლამიდიის ინფექცია არ იმკურნალეს. მშობიარობამდე, ანუ ფეხმძიმობის პერიოდში. ამ ბავშვებს უვითარდებათ მხედველობის ძალიან სერიოზული პრობლემა. და ამავე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით, მსოფლიოში 1000-დან 4000-მდე ბავშვი საერთოდ კარგავს მხედველობას მხოლოდ იმიტომ, რომ დედამ ფეხმძიმობაში სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია არ იმკურნალა. ნამდვილად ასე, ეს პირველ რიგში რა თქმა უნდა ეხება ისეთ ქვეყნებს, შედარებით ჩამორჩენილ ქვეყნებს, სადაც სამედიცინო და სქესობრივი განათლების დონე ძალიან დაბალ დონეზეა. ეხლა საქართველოს რო ავიღოთ, არა საქართველოში ეხლა არ ვიცი, ალბათ ჩემი კოლეგები, ვენეროლოგები და მეანგინეკოლოგები გამისწორებენ, იმიტომ რომ უფრო ზუსტი მონაცემი ხა ძნელი წარმოსადგენია, რომ ბლენორეა ქვია მაგას, იცით, აი, როდესაც ბავშვი გონორეით დაავადებული დედის საშოდან დაინფიცირება მოხდება, მისი ასე ვთქვათ, თვალისა, ხო? ბლენორეა ეწოდება მას. არ ვიცი, ახლა ბლენორეის შემთხვევები ალბათ არის. ხო, აი, როგორც მონაცემები ხო გეუბნებით. ციფრი ისეთი რაღაცა ამასთან ბრძოლა ცოტა არის ამისი პროფილაქტიკის საშუალებებიც არის, აი მშობიარობის დროს აუცილებლად აწვეთებენ ხოლმე ანტისეპტიკურ ხსნარს თვალში. ყველა ბავშვი რო იბედება. ეს დამუშავებულია ეს ყველაფერი. ასე რომ ეს რო თქვა რომ ახლა მაინდამაინც აქტუალურია არა, მაგრამ რა არის იცით? აი ესეთი შორს წასული არანამკურნალები ან ძნელად დამკურნალები სექსუალურად გადამდები ინფექციები, ეს გონორეა იქნება, ქლამიდიოზი იქნება თუ სხვა არა. რომელიც ქალებში ჩვენ ხო ვთქვით, რომ ქალებში უფრო დრამატიული ხასიათი აქვს. მამაკაცებს აშინებენ. ზოგიერთი ეკიპები ზედმეტად ვიცით რატო აკეთებენ ახლა მაგას. ქალებსაც აშინებენ. ამიტომაც მინდა უთხრათ მამაკაცებს, რომ მაინც და მაინც ესე იგი, იცით რა, ხშირად ერექციული დისფუნქცია იმის გამო კი არ ვითარდება, რომ მას სექსუალურად გადამდები ინფექცია დაემართა. აი ამისი რო ეშინია შიშისაგან ფსიქოგენური ერექციული დისფუნქცია ემართება და ის ექიმი, ვინც აშინებს, არა, აი შენ თუ არ იმკურნალება ემას, რა ქვია, ამ ინფექციას შენ დაგემართე, დაკარგავ მამაკაცობას და აი ეს ექიმი არის ზუსტად აი ამ დაავადების გამომწვევი. არ უნდა ვამბობდე მაგას ესე ხისტად, მაგრამ პაციენტის და ადამიანის ჯანმრთელობა ექიმისთვის უპირველეს უნდა იყოს უპირველესი და აი ქალებში ეგრე არ არის, იცით, აი ქალებში ეს ჩუმი მიმდინარეობა და ეს ყველაფერი ხანდახან იწვევს ხშირად ფატალურ გაფორმებას. არა, როგორც ჩანს, ამიტომაც არის ესეთი შემაშფოთებელი ციფრები, რომ მიმდინარეობს ან უსიმპტომოდ, ან კი ბატონო, და შეიძლება საშვილოსნოს მილების დაზიანება გამოიწვიოს და მათი გამავლობის, ასე ვთქვათ, შეფერისა დარღვევა, მაგრამ ეს ყოველთვის არა, ახლა მან შეიძლება ტუბერკულოზითაც იყოს ეს გამოწვევნა. ტუბერკულოზი ამ შემთხვევაში არ არის სექსუალურად გადამდები ინფექცია. ხო და საერთოდ მინდა ისიც აღნიშნო, რომ ამ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებზე დაყრდნობით შემიძლია ნამდვილად თქვა ერთი რამ, რომ იგივე ის ქალბატონები, რომლებმაც იმდანად მიუშვეს, რაღაცა თვითდინებაზე გაუშვეს დაავადებები, შეიძლება არც იცოდნენ ამის შესახებ, ხო? მაგრამ საბოლოო ჯამში აი შემაშფოთებელი ციფრები არის იგივე კიბოს თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ არის რაღაც ინფექციები, რომელთა აბსოლუტური იგნორირება შეიძლება მერე ფატალურადაც დამთავრდეს. მაგრამ აი ამავე ვებგვერდზე არის მითითებული ერთი რამ, რომ ეს სწორედ იმ ქვეყნებზეა საუბარი, სადაც ძალიან დაბალია ადამიანის შემოსავალი და სადაც საერთოდ სკრინინგის პროგრამები არ არის. ღვთისწყალობით საქართველოში არის ეს სკრინინგის პროგრამა, არის უფასო 40 წლის ქალბატონები და ზევით უფასოდ მიბრძანდით, გაიკეთეთ ეს პაპ ტესტი იქნება თუ მამოლოგთან მიბრძანდით. საშოს ნაცხი რო გაკეთეს ყველაზე მარტივი. ხო და აი ამ დროს მაინც ნუიტყვიან, მე ვიცი რომ ხედან რადიომსმენელები გვისმენენ და მე ამბობენ, სად არის ამის შესაძლებლობა, თქვენ რაზეც ბრძანებთ, ყველაფერი არის ძვირი, ჩვენ გვიჭირს, საზოგადოებას უჭირს. ჩვენ მეც და ბატონი ზურაბიც ვართ ამ საზოგადოების წევრები რა, მოდით მარსიანელები ნამდვილად არა ვართ და ძალიან კარგად გვესმის საზოგადოებაში რა ხდება და რა პროცესები მიმდინარეობს, მაგრამ როდესაც არსებობს სკრინინგ ცენტრი, უფასო, ჩადექით რიგში, ჩაეწერეთ, გაიკეთეთ ეს ტესტი და ქემაინც დროზე გაიგეთ რა გჭირთ, ხო? აქ ერთი პრობლემაც არის დაფნა, მე მინდა ჩავერთო ძალიან აქტუალური თემა მინდა ავწიო ახლა.
ესე იგი, აი ჩვენ ქალებზე შეიძლება ახლა საყვედური ითქმის, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ცოტა აი არ მიმიწევს გული, რომ ჩვენ ქალებს უთხრა საყვედური. საყვედური უნდა უთხრა მე ჩვენ მამაკაცებს. აი საქართველოში მუშაობს ერთი სამარცხვინო მოდუსი. ქალი გაუთავებლად დადის გინეკოლოგთან წლების განმავლობაში, 10 წლების განმავლობაში მკურნალობს ანთებით პროცესს და მამაკაცი ერთხელაც არ მისულა ექიმთან. იმის გამო რომ ეს ემკურნალებს. იგი მამაკაცი ასნებოვანებს ქალს თავიდან და თავიდან. მუდმივად, გაუთავებლად. მარტო იმიტომ რომ ის არის ელემენტარულად უკულტურო პიროვნება და არა, მე ვიცი, მე არაფერი მჭირს ქალო, წადი იმკურნალო. წადი შენ, მე არაფერი მაწუხებს. რო არ გაწუხებს ეს ინფექცია ფარულად მიდის იმ მამაკაცში და თავიდან ასნებოვანებს ამ საწოდავ ქალს გაწ. როგორ შეიძლება ეს? ბატონო ზურაბ, წინ გველის საინფორმაციო გამოშვება და ამინდის პროგნოზი, რომელიც ყველას გვაინტერესებს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი რადიომსმენელები ჩვენ არ მიგვატოვებენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მითი უნდა აღიგავოს პირისაგან მიწისა, რომელიც სწორედ აი ამ ინფექციებთან, სქესობრივი გზით გადადმდებ ინფექციებთან არის დაკავშირებული. მე როგორც ყველა გადაცემაში საკმაოდ დიდი კითხვარი მაქვს თქვენთვის შედგენილი და ჩვენ ვისაუბრებთ ასევე ჰეპატიტზე, რომელზედაც საუბრის საშუალება უკვე ორჯერ არ მოგეცით. იმედია რადიოსმენელი დღეს აქტიურობს რაღაცა დამაიმედებლად და იმედია რომ მომავალში აქტიურებს. დროებით გემშვიდობებით. 15 წუთში თქვენთან ვართ. Talk-show უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, ეთერშია talk-show აკრძალული ხილი. ბატონი ზურაბ მარშანია, საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი, საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი, ექიმი, სექსოლოგი, პროფესორი და მე დაფნა გახლავართ, საავტორო პროგრამების წამყვანი. 292 1188 292 1189 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებია. შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში ახლავე დაგვირეკოთ. გადაცემა აკრძალული ხილი კი დღეს ეძღვნება სქესობრივი გზით გადამდებ ინფექციებს. ბატონო ზურაბ, მე პრაქტიკულად გავწელე ეს თემა და შემოვიტოვე გადაცემის მეორე ნაწილისთვის, მაგრამ სანამ B ჰეპატიტზე დავიწყებთ საუბარს, მოდით კიდევ ერთი მსმენელი შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობთ. ამა, რადიოსაბრძოლება რომ შემოალანძარა. ვიქტორ ზამალაბა ძალიან საინტერესოა. მე მგონი არ მოგვისმინა ჩვენ რადიომსმენელს. ვერ დაგვიკავშირდა? არა, დაგვიკავშირდა, მაგრამ მე მგონი მეორე ხაზზე კიდე სხვა ელაპარაკებოდა. არა უშავს, ვისაც სურს ჩვენთან დაკავშირება, ის აუცილებლად მოახერხებს. 292 1188 292 1189. B ჰეპატიტზე ვსაუბრობთ, ბატონო ზურაბ. რაღაცა C ჰეპატიტზე. B და C, ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ორივე საკმაოდ გავრცელებულია, მაგრამ C უფრო მე მგონი არა ჩვენ საზოგადოებაში. შეიძლება ითქვას, რომ დღეს საქართველოში ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის ჰეპატიტი C-ს, C ჰეპატიტის ეპიდემია, თუ არა პანდემია. პანდემია ეს ასე ვთქვათ, შეიძლება უფრო მძიმე ნათქვამია, მაგრამ არის ძალიან ბევრი შემთხვევები. ქალებშიც? ამ ბოლო დროს ქალებშიც მომრავლდა. ქალები კაცებისგან ხო არ დაავადდნენ? სავარაუდოდ კი. შეთაშორის ახლა ეს ეპიდემიოლოგიურად ზუსტად როგორ არის გამოკვლეული ჩემთვის ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ ხელი არ მიმიწდება ამ მონაცემებზე, სიამოვნებით გავეცნობოდი თუ ესეთი კვლევები გამოქვეყნდებოდა. შეიძლება უბრალოდ მე ვერ მოვიძიე, მაგრამ ჩემს ხელთ არსებული მონაცემებით სავარაუდოდ არა, ეს ქალების რაოდენობა, რომელიც მატულობს, დაკავშირებული არის სქესობრივი გზით გადადებასთან ამ ჰეპატიტისა. ლაპარაკი არის B ჰეპატიტზე და C ჰეპატიტზე. B ჰეპატიტი აღსანიშნავია, რომ უფრო გადამდები არის, ესე იგი ალბათობა B ჰეპატიტით დაავადებისა სექსუალური პარტნიორისა არის გაცილებით უფრო მაღალი ვიდრე C ჰეპატიტით. C ჰეპატიტში ჰეპატიტის დროს ითვლება ესე, რომ 1% შეიძლება დასნებოვანდეს, როდესაც ერთ-ერთი პარტნიორი სექსუალური ან ქალი ან მამაკაცი არის დაავადებული C ჰეპატიტით. 1% არც თუ ისე მაღალი პროცენტია. პირდაპირ შეიძლება ვთქვათ.
B ჰეპატიტის შემთხვევაში ეს პროცენტი გაცილებით უფრო მაღალია. მაგრამ აქ არის ერთი ასე ვთქვათ სავალალო ფაქტი ის არის რომ ადამიანს შეუძლია დაიზღვიოს თავი B ჰეპატიტისგან დაინფიცირებისაგან, იმიტომ რომ არსებობს ვაქცინა B ჰეპატიტისა. ესე იგი თეორიულად, მაგალითად ქორწინებაშიც რო შევიდეს ადამიანი B ჰეპატიტით დაავადებულ ადამიანთან, არა მეორე ადამიანთან, მნიშვნელობა არა ქალი მამაკაცი. მას შეუძლია აცრა გაიკეთოს და აბსოლუტურად უსაფრთხოდ, ესე იგი იცხოვროს, სქესობრივი კავშირი დაამყაროს და აღარ დაემართება მას B ჰეპატიტი B. სამწუხაროდ C ჰეპატიტის ვაქცინა ჯერჯერობით შემუშავებული არის. მიმდინარეობს კვლევები, რა თქმა უნდა, ექსპერიმენტალურიც, ალბათ კლინიკურიც, მაგრამ ჯერჯერობით არ არის. იმედია რომ იქნება. ეს რა თქმა უნდა უფრო ართულებს ამას და ესეც ერთ-ერთი მიზეზი არის ეთყობა, რატომ არის უფრო გავრცელებული ჰეპატიტი C. მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ სქესობრივი გზით გადამდებულ ინფექციებზე და ჩვენ ვთქვით რომ მარტო 1%-ია, ხო? მაგრამ ეს 1%-იც ხო არის. მაშასადამე ჰეპატიტი C მაინც ითვლება სქესობრივი გზით გადამდებულ ინფექციებთან. მე ხშირად მეკითხებიან სხვათა შორის, ექიმო, მაგალითად, ჩემი პარტნიორი არის დასნებოვანებული ესე იგი C ჰეპატიტით. გადამედება თუ არა? მე მეუბნები 1%, მაგრამ ხო შეიძლება ამ 1%-ში მოხდეს ადამიანი, ხო? 100 ადამიანიდან 1-ია, მაგრამ არის ხომ? და თვითონ ის ფაქტი რომ იზრდება ამ ჰეპატიტით C დაავადებული ქალების ოდენობა, რომელიც უდაოდ დასნებოვანებული არის, დარწმუნებული ვარ, რომ დასნებოვანებული არის ქმრებისაგან, ესე იგი ესეც რა თქმა უნდა არის ძალიან დამაფიქრებელი და თვითონ ის ფაქტი რაოდენობა დაკავშირებულია იმასთან, რომ ჰეპატიტი H ძირითადად ვრცელდება ინტრავენური ნარკოტიკების მომხმარებლების მეშვეობით. ჩვენ ვიცით ეს როგორ ხდება ეს პროცესი და რაოდენობა არის ჩვენ ქვეყანაში ასეთი ტიპის ნარკოტიკების მომხმარებლებისა სამწუხაროდ ძალიან მაღალი და უკვე ეს პრობლემა საზოგადოებრივი და სოციალური პრობლემად არის გადაქცეული. ვთქვათ, ახლა დაბეჯითებით და დარწმუნებით და ციფრები არ გვიჭირავს ხელს სამწუხაროდ, მაგრამ შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ნარკომანი თვითონ სავარაუდოდ არის დაავადებული C ჰეპატიტით. ან უკუ შევატრიალოთ კითხვა, C ჰეპატიტით დაავადებული ყველა ნარკომანია? რა თქმა უნდა, ამის თქმა არ შეიძლება, იმიტომ რომ C ჰეპატიტით ადამიანი შეიძლება დასნებოვანდეს მაგალითად იგივე სამედიცინო პროცედურების უფრო ხშირად სისხლის გადასხმის საშუალებით. ახლა როგორ რანაირად მოხდა ეს? იცით რანაირად მოხდა? ხანდახან, როდესაც ადამიანის სიცოცხლის საფრთხეში არის, ამ დროს პრიორიტეტებია. მე მიყვარს ამ სიტყვის გამეორება, ამ გამოთქმის გამეორება, რომ მედიცინა ეს არის უმეტესწილად ძალიან მძიმე არჩევანის გაკეთება ექიმის მიერ ცუცსა და უარეს შორის და როცა მაგალითად ექიმი ექსტრემალურ სიტუაციაში ცდილობს ადამიანის სიცოცხლის გადარჩენას და მას დიდი რაოდენობით სისხლი ჭირდება, პირდაპირ გადასხმას უკეთებენ. ამ დროს არ არის დრო ელემენტარულად რომ მოხდეს შემოწმება სისხლისა C ჰეპატიტზე. შიც იმდენი არ არის მადლობა ღმერთს ჩვენთან, მაგრამ C ჰეპატიტი არის მოდებული საერთოდ ჩვენთან და ალბათობა იმისა, რომ ესეთი სახის პირდაპირ გადასხმის დროს ადამიანი დასნებოვანდება C ჰეპატიტით საკმაოდ მაღალია. საბედნიეროდ ეს რაოდენობა არ არის საგანგაშო ნამდვილად, უფრო საგანგაშო არის ნარკომანების რაოდენობა, რომელიც მატულობს. ეს უშუალოდ სოციალური პრობლემაა, ეკონომიკური პრობლემაა. ეს არის უმძიმესი პრობლემა ჩვენი საზოგადოებისა, არა მარტო ბოლო წლების, არამედ მთელი რიგი 10 წლეულების განმავლობაში. ეხლა უკვე საქმე იქამდე მივიდა, რომ ნარკომანების თაობებიც კი არის, იცით, ეხლა 3 თაობაც კი არის უკვე. ქრონიკული ნარკომანები, ბაბუა, მამა და შვილი. ბატონო ზურაბ, რა ურჩიოთ გოგონებს, რომელთა მეუღლეებიც არიან ნარკომანები? როგორ დაიცვან თავი ამ C ჰეპატიტისგან და როგორ გადაარჩინონ კიდე მომავალი თაობა, იმიტომ რომ რამდენადაც მე ვიცი, ჰეპატიტი გადადის ფეხმძიმობის დროს და ნაყოფზე გადადის. შესაძლებელია ესეც, მაგის გამორიცხვა არ შეიძლება, ალბათობა მშობიარობის დროს უფრო მაღალია სხვათა შორის ვიდრე სქესობრივი აქტის დროს. თუმცა საკმაოდ ესეთი ძალიან გადამდებიც არ არის რა.
რაც შეეხება აი მაგალითად რაკნას ადამიანმა, როცა იცის რომ მისი პარტნიორი არის მისი საქმრო თუ აღმოჩნდა რომ მისი ქმარი ან ცოლი არის დაავადებული ცეგეპატიტით. იცით, ყველა ადამიანმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება დამოუკიდებლად. მით უმეტეს აქ არ არის ისეთი შემთხვევა, რომ აი ფატალურად აუცილებლად შეიძლება გადაედოს. აი ახლა მე მაგალითად ურჩევდი პირველ რიგში ასეთ ახალგაზრდებს, რომლებიც აღმოაჩენენ, რომ ერთ-ერთი პარტნიორი დაავადებულია ცეგეპატიტით, მაგრამ უყვართ ერთმანეთი რა და უნდათ შექმნან ოჯახი, ხო? ესე იგი მე არ ვიტყვი იმას, რომ ეს არის აუცილებლად აი რაღაცნაირი სასიკვდილო განაჩენივით, რომ ბავშვსაც აუცილებლად ცეგეპატიტი ექნება. არ ექნება, უფრო მეტი ალბათობა არის, რომ არ ექნება. და ვაირო კონდეს? ნუ 100%-ით გამორიცხვა შეუძლებელია მედიცინაში ხშირად ყველაფრის და მით უმეტეს ამისი, ხო? როცა ლაპარაკი არის. როგორ ზეგავლენას ახდენს ცეჰეპატიტი ბავშვზე, ნაყოფზე? შეიძლება დაიბადოს ავადმყოფი თუ უბრალოდ ცეჰეპატიტის მატარებელი? იცით რა, საერთოდ ცეჰეპატიტის ვირუსი ცნობილია იმითი, რომ ის არის ძალიან მრავალი ტიპის, ესე იგი გენეტიკურად ის არის ძალიან მრავალი ტიპის და აი იმ ტიპის და მიხედვით მას გააჩნია მიმდინარეობის, ასე ვთქვათ, თავისებურება, უფრო ავთვისებიანი, ნაკლებად ავთვისებიანი და ასე შემდეგ რა. და ეს კიდე დამახასიათებელია კიდე ადამიანის ორგანიზმის თავისებურებებზე, მის იმუნიტეტის დონეზეც და ასე შემდეგ რა. და არსებობს ძალიან ბევრი ტესტი იმის განსასაზღვრავად, თუ აი როგორ მიმდინარეობს, როგორია ჰეპატიტის მიმდინარეობა, რამდენად სწრაფად მრავლდება ვირუსი, როგორია გენეტიკურად ეს ვირუსი და ეს ყველაფერი კარგად არის საქართველოში, ასე ვთქვათ, დაყენებული, ძალიან კარგად არსებობს სახელმწიფო პროგრამები, ეხლა ძალიან სასიხარულოა, რომ ეს სახელმწიფო პროგრამები აი ამ ცეგეპატიტს ძალიან აქტიურად მოიცავს და ეხმარება. და ასე რომ ამ მხრივ სიტუაცია დამაიმედებელია. უფრო მძიმე არის სიტუაცია იმ თვალსაჩინო, რომ მატულობს ასეთი დაავადებების რაოდენობა, ზუსტად იმასთან დაკავშირებით, რომ სამწუხაროდ ესეთი სურათი, ესეთი პირი უჩანს, რომ ინტრავენურად, ასე ვთქვათ, ნარკოტიკების მომხმარებელთა რაოდენობა მატულობს სამწუხაროდ. ეს პირდაპირ კავშირში არის ერთმანეთთან. მაგრამ მე არ უპასუხებ თქვენ შეკითხვაზე, რომ აი რაკნას აი ადამიანმა, როდესაც ხედავს, რომ პარტნიორი არის დაავადებული ჰეპატიტით, მაგალითად C ჰეპატიტით. მან უნდა მიიღოს ინდივიდუალურად გადაწყვეტილება. თუ მას უყვარს არა, უყვარს და მორჩა და გათავდა. მაგრამ ყველა სიტუაციაში არასოდეს არ არის ზედმეტი ინფორმირებულობა. არასოდეს არ არის ზედმეტი თავის დაცვა. მე არ ვიძახი, რომ აუცილებელი არის ყველა შემთხვევაში, მაგალითად დაცული სექსის წარმოება ასეთ დროს. მაგრამ აი მაგალითად თუ აი პირველ საქორწილო ღამეს, ხომ? როდესაც იცის ცოლ-ქმარმა, რომ ერთ-ერთი არის დასნებოვანებული ჰეპატიტით რა. აი პირველ საქორწილო ღამეს, როდესაც სახალწული აპკი ირღვევა და ასე შემდეგ და პირველი კონტაქტია და რაღაცა, ხო? ხალიშვილი არის გოგონა, ხო? ხშირ შემთხვევაში. უმჯობესია, რა თქმა უნდა, რაღაცა დროის განმავლობაში, სადღაც ერთი კვირა იქნება, ორი კვირა იქნება, თუ ერთი თვე იქნება. რომ დაცული სექსი იყოს, ესე იგი პრეზერვატივით ხდებოდეს სქესობრივი ცხოვრება. ეს არის კატეგორიული რჩევა. მერე უკვე შეიძლება, რა თქმა უნდა, ნაკლები რისკით. ესე იგი, რა ხდება, იცით, აი როდესაც ტრავმირება ხდება ლორწოვანისა. აი მაშინ უფრო მაღალი არის. რა თქმა უნდა, უფრო მაღალი არის რისკი დასნებოვანებისა და უკვე ესე იგი 1%-ზე მაღალიც გამოდის ასე დროს რა. ბატონო ზურაბ, მთლიანობაში 1%, ნუ ჩვენ გვირეკავს კიდევ რადიო მსმენელი, აბა მოусმინოთ. ხრა 21188921199 ნუ წინა აუცილებლად 2 უნდა აკრიფოთ, ეს მე მგონი უკვე ყველა მეც. ეს აქტიურობს ჩვენი მსმენელი. მოგესალმებით საღამოშიც. მოგესალმებით. მოგესალმებით. ხალბატონო დაბნა. ბატონო. თვითაისიდან გერაგავთ, განაცოლა თქვენ დიდებულ საქმეს აკეთებთ. მადლობა. ამით გაწვიცნობიერდება ჩვენი საზოგადოება და აუცილებელია თქვენი გადაცემები გაგრძელდეს. მადლობა. ხალბატონო დაბნა, როგორ შეიძლება ეთერს მიღმა რო დაგიკავშირდეთ რა შეკითხვები მაქვს პირადად. ჩემთან თუ ბატონ ზურაბთან? ბატონ ზურაბთან უფრო მინდა განაცოლა და
როგორც მოხერხდება მას არა ბატონ ზურაბთან იმიტომ რომ მე სპეციალისტი არა ვარ და თუ რაღაცა ხო ბატონ ზურაბთან ესე იგი ხო ნუ ანუ იგივე ტელეფონის ნომერი რომელიც ცხადდება ეთერში ახლა რა ნომერზედაც რეკავთ უბრალოდ გადაცემის შემდეგ დაგვირეკეთ და ბატონ ზურაბი გაგესაუბრებათ დიდი მადლობა ზარისთვის მადლობთ ბატონ ზურაბ ძალიან ბევრი კითხვა მაქვს თქვენთან ზანეთ მითები და რეალობა მივადექით მე მგონი ამ ბლოგსაც შესაძლებელია თუ არა გადაგედოს სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები არასქესობრივი გზით შესაძლებელია სამწუხაროდ როგორ და რა სიტუაციაში იმ შემთხვევაში როდესაც მაგალითად აი ხშირად არის ხოლმე აი სქესობრივი წინა სასიყვარულო პრელუდიის დროს მაგალითად გაღიზიანება ერთმანეთის სასქესო ორგანოების ხელით თითით აი თუ თითზე არის ჭრილობა სავსებით შესაძლებელია ისე შიცი კოღოთი გადადის ბატონო არავითარ შემთხვევაში ხელის ჩამორთმებით გადადის კოცნით გადადის არც უნიტაზზე დაჯდომით, არც პირსახოცით, არც ჭიქით, არაფრით არ გადადის, ნამდვილად აი ამ რაც ვთქვით. მანიკურით და პედიკურით გადადის? იცით რა, ეს ცოტა სხვა რაღაც არის, ესე იგი ნებისმიერი პროცედურა, რომელიც დაკავშირებული არის კანის მთლიანობის დარღვევასთან, არა, რისკის შემცველია. ეხლა არ შეიძლება ითქვას რომ 100%-ით, მაგრამ რისკი არსებობს და როცა ლაპარაკია გასტერილებული თუ არის იარაღი და გამეჭრა, მაშინ არაფერი რისკი არ არის. უნდა იყოს სათანადოდ გასტერილებული და სხვათა შორის ის რომ ამ ბოლო დროს ასეთი სახის ჰეპატიტის და შიცის დასნებოვანების რაოდენობა გაცილებით ნაკლებია, ფაქტია რა და ეს აი ამ პროფილაქტიკური ღონისძიებების დიდ ეფექტურობაზე და სხვათა შორის სქესობრივი განათლების დონის ამაღლებაზეც ლაპარაკი შეიძლება, იმიტომ რომ მე მახსენდება გარიჟრაჟი ჩემი ასე ვთქვათ საქმიანობისა, როდესაც პრეზერვატივს ხმარობდნენ თავის დაცვის მიზნით. იშვიათად ძალიან კაზუისტიკა იყო. ბატონო ზურაბ, კიდევ ერთი მსმენელი გყავს ხალხურად. შეიძლება გამარჯობა. ეთერში ვარ. დიახ. გალბატონო დაფნა და თქვენ ჭირმე. ბატონო ზურაბ. ბატონო ზურაბ, იქნებ თემაზე არ არის, მაგრამ ეს იარაღი ხო არ არის ეს გომოსექსუალიზმის ამბავი, რომ ერი არ გამრავდეს. იარაღი არ არის, გამარა არის, ა? იცით რა, ჩვენ ცალკე გადაცემა გვექნება ჰომოსექსუალიზმზე. საკმაოდ მალე გვექნება. ეს საინტერესო თემაა, ჩვენ ვიცით რომ იქნება ბევრი ზარი და ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად მოვიცვათ აბსოლუტურად ყველა სფერო, მათ შორის ის ასპექტი, რომელიც თქვენ ახლა ბრძანეთ რა. რომელიც დაკავშირებული არის ზნეობრივ ეროვნულ სიწმინდეებთან და დაკავშირებული არის ჩვენ მომავალთან. და იქნება ერი რა არ გამრავდება. რა თქმა უნდა, გამრავლებასთან და დემოგრაფიულ პრობლემებთან იქნება დაკავშირებული. ჩვენ ამაზე ვილაპარაკებთ, აუცილებლად ვილაპარაკებთ. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. შემდეგი კითხვა ბატონო ზურაბ. ორალური და ანალური სექსი და ადამიანის და სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები. ეს როგორ არის ერთად? როგორ არის, იცით, აქ არსებობს გრადაცია, იცით, როცა ლაპარაკი არის სექსუალური გზით გადამდებ ინფექციებზე, ალბათ ესე იგი რამდენიმე გრადაცია უნდა გაკეთდეს, აი რამდენიმე ასე ვთქვათ შემთხვევა, რომელ დროსაც რისკი მეტია შედარებით და რისკი ნაკლებია რა. აი ყველაზე ნაკლები რისკი, მინიმალური რისკი არის ისეთი სექსუალური ურთიერთობები, რომელიც რა თქმა უნდა ფიზიკურ კონტაქტს მოიცავს, იგივე მაგალითად როგორც უძახით პეტინგი, აი ხახუნი, ხო? მაგრამ ეს არ არის დაკავშირებული ეაკულაციასთან, ეს არ არის დაკავშირებული სასქესო ორგანოებში, ამ შემთხვევაში ქალის სასქესო ორგანოებში შეღწევასთან და ასე შემდეგ. ამ დროს რისკი პრაქტიკულად არ არის. თუმცა ეს არის, ასე ვთქვათ, სქესობრივი ეს არის ერთ-ერთი მითი. ეს არის ერთ-ერთი მითი, რომ ორალური და ანალური სექსი იცავს ადამიანს ამ ინფექციებისგან. არა, როგორ გეკადრებათ? პირიქით არის, ესე იგი, აი ანალური სექსი ეს არის, ასე ვთქვათ, უფრო მეტი რისკი სექსუალურად გადამდები ინფექციების გადადებისა. აბსოლუტურად ყველა სახის ინფექციის გადადებისა, იმიტომ რომ ანალური სექსის დროს მეტი ხდება. ჩვენ ხო ვთქვით ახლა რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ლორწოვანი გარსის ტრავმატიზაციას.
სწორი ნაწლავის ლორწოვანი გაცილებით უფრო მეტად ტრავმირდება ვიდრე ვაგინალური ლორწოვანი გარსი და შესაბამისადაც არა ეს ტრავმატიზაცია მიკრონახეთქების გაჩენა და ასე შემდეგ და ჩვეულებრივი ნახეთქების გაჩენაც გაცილებით მეტ რისკთან არის დაკავშირებული სქესობრივი გზით გადამდები ინფექციის შეღწევის თვალსაჩინო ორგანიზმში. რაც შეეხება ორალურ სექსს, აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა არის ეს აქვს იმას ორალური სექსი დამთავრდა ეიაკულაციით თუ არა. თუ ორალური სექსი ეიაკულაციით არ დამთავრდა, პრაქტიკულად არ არის რისკი არანაირი რა. მაგრამ თუ ორალური სექსი დამთავრდა ეიაკულაციით არა, რისკი მაღალია. რისკი მაღალია. გასაგებია. ბატონო ზურაბ, კიდევ ერთი მსმენელია ამავდროულად ჩვენ უკვე ერთი ჭრილი გვაქვს კიდე საინფორმაციო ვასწრებთ? მსმენელს ვერ ვასწრებთ. კეთილი, ბატონო ჩემო, ან ქალბატონო, ვინც გვირეკავს ახლა საინფორმაციო გამოშვების შემდეგ დაგვიკავშირდით და მე კიდევ რამდენიმე კითხვა მაქვს ბატონო ზურაბ თქვენთან გარდა იმისა, რა კითხვასაც დასვამს მსმენელი. Talk-show უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. ბატონო ზურაბ, ისევ მითები და რეალობა. სქესობრივი გზით გადამდები ინფექციების შესახებ გადაცემის ბოლო ნაწილში ვჩქარობთ ყოველთვის იმიტომ რომ თემები გვჩება ხოლმე და ასეთი კითხვა სქესობრივი აქტის შემდეგ მოშარდვა და ანტისეპტიკური საშუალების გამოყენება იცავს ადამიანს ინფექციისგან ჭორია თუ ჭორი რა იყო და მართალია თუ ტყუილია არც თუ ისე ჭორია შარდვასთან დაკავშირებით რა მოგახსენოთ მაგრამ ანტისეპტიკური საშუალებების გამოყენება ნამდვილად საშურის საქმეა რა სხვათა შორის საბჭოთა პერიოდში კანისა და ვენსნეულებათა დისპანსერში მუშაობდა ესე იგი 24 საათიანი პროფილაქტიკის პუნქტი როდესაც ვიღაცა ადამიანს ჰონდა არა სანდო პარტნიორთან დაუცველი სექსი მას შეეძლო მიემართა კანისა და ვენსნეულების დისპანსერში და იქ ჩაუტარებდნენ ზუსტად მასეთ დამუშავებას. გამართლებულია და მისასალმებელი რა თქმა უნდა, უკეთესია დაცული სექსის წარმოება ესეთ არასანდო პარტნიორთან. ბატონო ზურაბ, ქალბატონი გვირეკავს. მოგესალმებით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ბატონო ზურაბ, ესეთი შეკითხვა მაქვს. აი ძალიან, როგორ ვთქვა ახლა, ბევრი არა, მაგრამ არიან ადამიანები, ვინც ხმარობენ ვიბრატორს, ხო? დიახ. აი შეიძლება მან გასაგებია ხა ხვის ნახმარი თუ იხმარი შეიძლება რაღაცა დაავადება მართლა მაგრამ თუ არის საშიშროება აი ესეთი სათამაშოების ხმარების თუ რაიმე დაავადება ავიკიდოთ თქვენ ძალიან სწორად ბრძანეთ ქალბატონო ერთადერთ შემთხვევაში სხვისი ვიბრატორით თუ ისარგებლებს ვინმე აი მაშინ სავსებით შესაძლებელია თუ საკუთარი ვიბრატორით სარგებლობს ადამიანი არაფერიც არ გადაეცა ანუ ბატონო ზურაბ ესე იგი ანუ ხო შეიძლება არა ნდობა ანუ არ ვიცით ხა რამასალით მზადდება კი იყიდება მაღაზიაში რა თქმა უნდა ლატექსისგან მზადდება ქალბატონო როგორც წესი შეიძლება ნდობა ალერგიულიც არ არის და არაფერი მაგრამ ნუ ხა ჰიგიენა ხომ უნდა იყოს დაცული თავის თავად და ბატონო ზურაბ სხვა მეორე კითხვა ასეთი მაქვს. არის ესეთი ცნობილი მალამო, რომელსაც თქვა ფისტანი, ხო? ძალიან ბევრი მალამო არსებობს, ქალბატონო, იმდენი არსებობს, რომ ნუ რა ვიცი. ხო, ანუ აი ეს მაგმალამოს ხმარება რამდენად მიზან მიღებულია? ვიბრატორზე თქვენი ძახით? ნუ ხო, თუნდა. ვიბრატორის ხმარების დროს მიზანშეწონილი არის ლუბრიკანტების ხმარება. ლუბრიკანტი იცით რა არის ეს არის ესე იგი დამარბილებელი და აი უნივერსალური ლუბრიკანტი არის ზეითუნის ზეთი. მადლობთ. უნივერსალური, მაგრამ იყიდება ეხლა ესე იგი ლუბრიკანტები, რომლებიც არის მათ შორის ანტიბაქტერიულიც რა. ესე იგი პროფილაქტიკაც არის სხვათა შორის. ძალიან დიდი მადლობა მსმენელს ზარისთვის, მე განვაგრძობ ჩემი კითხვების დასმას. განკურნების შემდეგ შეიძლება თუ არა პირველივე დაუცველი სექსი იყოს საშიში თუ რაღაც იმუნიტეტის მსგავსი იქნება ორგანიზმში მკურნალობის შემდეგ. ნუ სამწუხაროდ არანაირი იმუნიტეტი არ იქნება. ანუ ეს არის მითი, ხო? მითი არის. ეს ლაპარაკი არის ალბათ შედარებით ნაკლებად საშიში სქესობრივი გზით გადამდებ ინფექციებზე, ხო მართალია რა, რომლებიც ადვილად იკურნება და მათ შორის სიფილიზეც არის. შეიძლება მეორეჯერ დასნებოვნება.
გონორეითაც შეიძლება მეორეჯერ დასნებოვნება და ტრიქომონიაზითაც და ყველაფრით შეიძლება არანაირი იმუნიტეტი არ რჩება. კიდევ ასეთი მითი, თუ სიმპტომები გაქრა, ესე იგი ორგანიზმი თვითონ მოერია ინფექციას. არავითარ შემთხვევაში სამწუხაროდ ესეთი უსიმპტომო მიმდინარეობა, ჩუმი მიმდინარეობა არის სახიფათო. რა თქმა უნდა პირველ რიგში ქალისათვის, იმიტომ რომ მე აღმავალი ინფექციის გზით შესაძლებელია განვითარდეს უაღრესად სერიოზული გართულებები, რაც შეეხება მამაკაცზე, პირველ რიგში ეს სახიფათო არის იმ თვალსაზრისით, რომ უსიმპტომო მიმდინარეობით მამაკაცი ძალიან ხშირად ასნებოვანებს ქალს, პარტნიორს. სხვათა შორის ცოლსაც რა და აი ხშირად ეს საოჯახო კონფლიქტებამდეც კი მიდის, აი მამაკაცი აცხადებს პრეტენზიას, რომელმაც დაასნებოვანა ცოლი, რომ მე არაფერი არ მქონდა, მე არანაირი სიმპტომები არ მქონდა, მართლა არანაირი სიმპტომები. და შენ რატო აღმოგაჩნდა სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია? მასადამე შენ მიღალატე. ეს არის სრული აბსურდი რა, ესეთი რაღაცა დიდ უმრავლეს შემთხვევაში, თუ არა 100%-ის შემთხვევაში, ელემენტარული სქესობრივი გაუნათლებლობის მაჩვენებელია. მამაკაცს ჰქონდა ადრე ქალთან კონტაქტები, მათ შორის დაუცველი კონტაქტებიც, ასე რომ აი აქედან არის დიდი ალბათობით ყველაფერი. კიდევ ერთი ზარი ეთერში საღამოშვიდობის. გამარჯობა, თუ შეიძლება ქლამიდიის შესახებ უფრო კარგად რო გველაპარაკოთ. ქლამიდიის. კი ბატონო, დიდი მადლობა კითხვისთვის. მოგახსენებთ, ქლამიდიები ეს იმ სახის სქესობრივი გზით გადამდები ინფექციებია, რომლებიც აი ბოლო პერიოდის განმავლობაში გახდა განსაკუთრებით აქტუალური. იმიტომ რომ გაუმჯობესდა მათი დიაგნოსტიკის საშუალებების, დიაგნოზით ხშირ შემთხვევაში ისმება, გარდა მაგისა საკმაოდ გადამდებია ქლამიდია და ქლამიდიას გადამდებუნარიანობას, რომელსაც სამედიცინო ენაზე კონტაგიოზურობა ჰქვია, ხელს უწყობს კიდე ის, რომ ქლამიდიების მიმდინარეობა როგორც მამაკაცებში, ისე ქალებში არა, ხშირად არის აბსოლუტურად უსიმპტომო. აბსოლუტურად უსიმპტომო და ამის გამო რა თქმა უნდა რა თქმა უნდა გამოკვლევა ხანდახან ძალიან მარტივი იაფიანი გამოკვლევები რომელიც არ არის დაკავშირებული დიდ მატერიალურ სახსრებთან მაგალითად საშოს ნაცხში ხო ესე იგი ბაქტერიოსკოპიული გამოკვლევა ქვია მაგას ჩანს ეს ქლამიდიები ყველაფერი ძალიან კარგად ძალიან მარტივად მაღალ დონეზე კეთდება ეს საქართველოში და ეს ძალიან ინფორმატიულია სხვათა შორის და ეს იგივე მაგალითად აი ცოლის ნაცხში აღმოჩენილი საშოს ნაცხში აღმოჩენილი ქლამიდია ექნება თუ სხვა ბაქტერია ეს სრული საფუძველია იმისა რომ კურნალობა ჩაიტარონ ერთად ცოლმაც და ქმარმაც მაგრამ გაუსვათ ამას ხაზი რომ ცოლმაც და ქმარმაც აუცილებლად არ შეიძლება ცალცალკე როგორ შეიძლება იმიტომ მე ისევ დაასნებოვნებენ ერთმანეთს მაგენი და რა თქმა უნდა დაუშვებელია რომ ორივეს ერთი ექიმი მკურნალობდეს ესე იგი მამაკაც უნდა მკურნალობდეს სხვა ექიმი მამაკაცის ექიმი ან უროლოგი ან ანდროლოგი ან ვენეროლოგი და ქალს უნდა მკურნალობდეს რა თქმა უნდა გინეკოლოგი. რა თქმა უნდა გინეკოლოგი, იმიტომ რომ ქალის მკურნალობა მოგეხსენებათ ქალში სქესობრივი გზით გადამდები ინფექციების სამწუხაროდ ქალის ანატომიიდან და ფიზიოლოგიიდან გამომდინარე სქესობრივი ორგანოებისა მეტ რისკ ფაქტორებთან არის დაკავშირებული მისი გავრცელებისა და გართულებასთან მიმართებაში. აი იგივე ქლამიდიებსაც, აი ქლამიდიებს აქვს ძალიან ცუდი თვისება იმ თვალსაზრისით რომ იძლევიან ხოლმე გართულებას. ესე იგი, აი პირველ რიგში იმის გამო, რომ ვერ ხდება მათი დროული გამოვლენა. თუ გამოვლენის შემთხვევაში, სხვათა შორის ანტიბიოტიკოთერაპია საკმაოდ ეფექტურია ქლამიდიოზის დროს და იწვევს სრულ განკურნებას. ასე რომ არაფერ დიდ სირთულესთან ეს არ არის დაკავშირებული და არ უნდა შეგვეშინდეს, უბრალოდ უნდა ჩვენ ყველანი უნდა ვიყოთ ასეთნაირად მომართული იმისათვის, რომ დროზე იქნეს ეს გამოვლენილი და ამკურნალები რა და არაფერი ეს უარყოფით შედეგებთან არ იქნება დაკავშირებული. თუ რა თქმა უნდა ცოლი და ქმარი ერთად მკურნალობს. ბატონო ზურაბ, კიდევ ასეთი კითხვა. მსგავსი ინფექციების მკურნალობა ხანგრძლივი და რაც მთავარია ძვირად ღირებული პროცესია. აბსოლუტური მითია. მითია ხო? აბსოლუტური მითია. საბედნიეროდ უფრო ხშირ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა არ არის ძალიან კომბინირებული და ესეთი შორსწასული შემთხვევა არის ხშირად რა. ამას უძახიან ესე იგი ქრონიკულ და მორიციდივე სქესობრივი გზით გადამდებ ინფექციას. ასე დროს რა თქმა უნდა დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. შედარებით სერიოზული მკურნალობა არის საჭირო და სხვა შემთხვევაში როცა არის ახალი შემთხვევა ხშირად მაგალითად 5, 6, 7, 10 დღის განმავლობაში ჩატარებული ესე ვთქვათ ანტიბაქტერიული მკურნალობა საკმარისია ხოლმე. ეს ეხება აბსოლუტურად ყველა სახის სექსუალური გზით გადამდებ ინფექციებს. ეს იქნება მაგალითად ტრიქომონა, ეს იქნება ქლამიდია, ეს იქნება გარნერელა, ეს იქნება სოკო, მაგალითად ძალიან ხშირია. თუ ბანალური სხვა ბაქტერიები რა. ასე რომ არ არის რა ესე რა საქმე.
მაგრამ ისევ მე მინდა ხაზი გავუსვა ერთ რაღაცას. ყველა შემთხვევა ინდივიდუალურია და რა სახის და რა სიძვირის და რა სიძლიერის მედიკამენტი თუ ანტიბიოტიკია საჭირო, ამას ყველა შემთხვევაში ექიმი წყვეტავს. ამიტომაც ესე იგი ვერ ვიტყვით რომ ყველა შემთხვევაში ეს ბევრი არაფერი. არის შემთხვევები, როცა ბევრი არაფერი კი არა საკმაოდ ძვირიჭდება. მაგრამ რაც უფრო ეს ხო ოქროს წესი არის არა მედიცინაში. ადრე იწყება მკურნალობა, უფრო იაფიც დაждდება და ადრეც დამთავრდება. ბატონო ზურაბ, კიდევ ასეთი კითხვა. არსებობს თუ არა ერთი ანალიზი, რომელიც გამოამჟღავნებს ყველა ტიპის ინფექციას? ეხლა ერთი ანალიზით ყველა ტიპის ინფექციას რა თქმა უნდა ვერ გამოამჟღავნებ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რა არის ყველაზე მარტივი და ხელმისაწვდომი რა. იმიტომ რომ მამაკაცში ხშირად ხო ფარულად მიმდინარეობს, მამაკაცში დიაგნოსტიკაც ეს იქნება, ყველაზე სანდო თითვლება, ესე იგი პროსტატის წვენის გამოკვლევა ამ შემთხვევაში, პროსტატის წვენის ბაქტერიოსკოპიული და ბაქტერიოლოგიური გამოკვლევა. ასე ითვლება, მაგრამ ყველაზე მარტივი და ყველაზე კარგად დამუშავებული ეს არის საშოს ნაცხის ბაქტერიოსკოპია და იგივე თქვენ რომ ბრძანეთ პაპ ტესტი. არანაირ დიდ ფინანსურ, ასე ვთქვათ, დანახარჯებთან ეს არ არის დაკავშირებული და ძალიან ეფექტურია და ზუსტი და ამით შეიძლება წარმოდგენა შეიქმნას იგივე ცოლ-ქმარს ხო ერთი ინფექცია აქვს რა. ეს ხო გასაგებია. ბატონო ზურაბ, კიდევ ასეთი კითხვა. ყოველთვის ხდება თუ არა სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები სხვა დაავადებების მიზეზი, სხვა მძიმე დაავადებების წარმოშობის მიზეზი ჩვენს ორგანიზმში? ყოველთვის არა. ყოველთვის არა, მაგრამ ანუ მივაწერთ ყველაფერს არა, არ უნდა მივაწეროთ და არ უნდა მოხდეს სქესობრივად გადამდები ინფექციების განსაკუთრებით ნაკლები საშიში, ეს იქნება ქლამიდია, იქნება თუ გონორეა, იქნება თუ მაგალითად სოკოვანი დაავადება და ასე შემდეგ. დემონიზაციას ნუ გავაკეთებთ რა. საერთოდ დემონიზაცია შიცისაც არ ვარგა, რაც სასიკვდილო სენია და ახლა კარგით რა ეხლა რა სექსუალ ამ მითი რა ქვია, აი რაც ჩამოვთვალეთ ბანალური ანთებითი პროცესით დაღუპული და ეს არავინ არ უნდა ხია ჯერ და არ გვინდა რა. ამიტომაც დემონიზაცია საჭირო არა. 21 საუკუნეა და ეხლა ისაც რაღაცებზე ვლაპარაკობთ, რომ დროზე მისვლა არის ყველაფრის წამალი მე მგონი რა. ძალიან მარტივად ეს წყდება, მარტივად არ არის ეს რთული და რაღაცა. დროზე პირველივე სტადიებში აღმოჩენილი კიბოც კი იკურნება უკვე 21 საუკუნეში. რა თქმა უნდა, ფათაშორის უკვე შიცის მკურნალობაშიც ახლა შემდეგი გადაცემა ჩვენი იქნება შიცზე მიზუნილი და ეს არის ზუსტად ყველაზე უფრო ფატალური სექსუალური გზით გადამდები დაავადება. C ჰეპატიტი და უშუალოდ თუ B ჰეპატიტი, B ჰეპატიტს უფრო კეთილთვისებები მიმდინარეობს. C ჰეპატიტიც ეს არ არის სასიკვდილო განაჩენი, თუმცა ხშირად აი ეს არის. აი თქვენ რომ ბრძანეთ, აი ყოველთვისო, აი C ჰეპატიტი ეს არის ისეთი სექსუალური გზით გადამდები ინფექცია, რომელიც ხშირად თავრდება მძიმე გართულებით. მოგეხსენებათ ეს რა გართულებაა? ღვიძლის ციროზი და ავტისებიანი სიმსივნე ღვიძლისა, რაც ფატალურია ორივე შემთხვევაში თითქმის. ორივე ფატალურია, თუმცა სერიოზული პროგრესი მიღწეულია მართლმსაჯულებით. ეხლა მე რო უყურებ, აი სულ 2-დე 1.5 წლეულის განმავლობაში ლეტალობა, ანუ სიკვდილიანობა ჰეპატიტი C-ი მნიშვნელოვნად შემცირდა. ამას ხელი შეუწყო სხვათა შორის ინტერფერონით მკურნალობის დაწყებამ. სხვათა შორის ინტერფერონმა ძალიან კარგი შედეგები აჩვენა C ჰეპატიტის მკურნალობის დროს, მაგრამ მე მინდა გავაფრთხილო არამც და არამც არ ვეუბნები პაციენტებს არ გაიკეთოთ ინტერფერონია, პირიქით უნდა იმკურნალონ, მაგრამ აი მოუწოდებ ინფექციონისტებსაც და მოუწოდებ პაციენტებსაც ინტერფერონით მკურნალობის პერიოდში იმეგობრონ ექიმ სექსოლოგთან, იმიტომ რომ ხშირად არის გარდამავალი კარგად იმკურნება სხვათა შორის, მაგრამ საკმაოდ სერიოზული ერექციის დარღვევა ინტერფერონის თერაპიის დროს და აი ეს უშუალოდ უკვე სექსოლოგიის სფეროა და ამ თვალსაჩინით უნდა ვიმეგობროთ ჩვენ ყველამ, რომ ეს მაქსიმალურად სწრაფად აღმოფხვრათ, თორე ძალიან განიცდიან ხოლმე პაციენტები ამას. ეს არ ნიშნავს, რომ ინტერფერონით არ უნდა ვიმკურნალოთ რა. მე რადიომსმენელებს მოუწოდებ, არავითარ შემთხვევაში ვარი არ ვთქვათ ინტერფერონზე. საერთოდ ყველა მედიკამენტს აქვს თავისი გართულება. მედიცინა ეს ხო არჩევანია ცუდსა და უარის შორის რა. თუ რაღაცა მედიკამენტი გართულებას იწვევს არა, ესე იგი მგლის შიშით ხრის ფარ არავის გაუწყვეტია. ბატონო ზურაბ, დრო იწურება ნელ-ნელა ჩვენი გადაცემის და მე მართალია უნდა ჩავიჭრათ თქვენს სფეროში რჩევები მინდა მივცე იმ ადამიანებს, ვინც უკვე იცის თავისი განაჩენი, შეიძლება განაჩენი ისეთი სიტყვაა ცოტა ხო
საშიში სიტყვა. მოდით ამ სიტყვას ნუ ვიხმართ. იცის იმის შესახებ, რომ რაღაცა სქესობრივი გზით გადამდები ინფექციის მატარებელი. არაფერი საშიში არ არის, თუ ექიმთან დროზე მივა რა. ჩემი რჩევები, რომელიც ინტერნეტში მოვიძიე. იბადო. პირველი, შევიკავოთ თავის სქესობრივი კავშირისგან იმ მკურნალობის პროცესში. რა თქმა უნდა, მწვავე პერიოდში უნდა ჯობია თავშეკავება, რა თქმა უნდა. მეორე, აუცილებლად იმკურნალეთ წყვილში. კი ბატონო, 100% გეთანხმებით. ნუ მიაძალებით ალკოჰოლს. ალკოჰოლი იმდენად დიდი უბედურება ამ დროს არ არის, თუ რა თქმა უნდა ეს გადასული არ არის მავნეჩვევაში. მაგრამ აი რაც შეეხება ნარკოტიკულ ნივთიერებებს, პირდაპირი კავშირი არსებობს ნარკოტიკულ ნივთიერებებსა და სექსუალურად გზით გადამდებ ინფექციებს შორის. პირდაპირი კავშირი, კორელაცია არის პირდაპირი. და ბოლო რჩევა რამე თუ ზაფხულია და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ქალბატონი რუჯის მოყვარულია, გარუჯვისგან უნდა შეიკავოთ ამ დროს თავი. ძალიან საინტერესოა, ეს აბსოლუტურად ყველა ვებგვერდზე მოვიპოვე ეს ინფორმაცია. რამდენიმე ვნახე და რატომღაც განსაკუთრებულად იყო ამაზე ხაზი გასმული და ხო ვერ ამიხსნით რატო? რა კორელაციაშია? ლეგვის ფოთლების ნაყენით გარუჯვას ხო არ ქონდათ ხედელობაში? მე ვიცი მკურნალობის დროს სხვა შორის ჩემი მეგობარი შარშან ზაფხულში მკურნალობდა და იმასაც უთხრეს შეიკავე თავის ზღვაზე წასვლისგანო. რა კავშირია? საერთოდ გარუჯვა და ზღვის უბრალოდ გარუჯვა და სიფილისი რა კავშირია? არა, იცით რა. სხვათა შორის ახლა ერთ სასაცილო ამბავს მოგიყვებით რა, სანამ სიფილისის მკურნალობაში შემოვიდოდა, ახლა გადატრიალება სიფილისის მკურნალობაში ბისმუტის პრეპარატმა შემოიტანა, ბისმუტის. ადრე ბისმუტის, უпроსტოდ ბისმუტამდე ხმარობდნენ დარიშხანის მალამოს. ეფექტური იყო სხვათა შორის. და მერე შემოვიდა ბისმუტის პრეპარატები, ეს ანტიბიოტიკებამდე, მერე რა თქმა უნდა ანტიბიოტიკების ხმარებას დაიწყო. და რა იყო, იცით, სულ ადრე, როცა არც ერთი არ იყო, არც დარიშხანს ხმარობდნენ და არც ბისმუტის პრეპარატებს, იცით როგორ მკურნალობდნენ? როგორ? ხელი აბაზანებით, გადახურებით, სხეულის, ესე იგი, ეს მიკრობი, მკრთალის პიროკეტა ვერ უძლებს ტემპერატურას. ასე რომ თუ სიფილისია ლაპარაკი გარუჯვა ნამდვილად ცუდი არ არის პირიქით. აბა რა შემთხვევაშია გარუჯვა ცუდი? იცით რა, ეხლა გარუჯვა და ეს მზის პროცედურები, ეს ყოველთვის ხელს უწყობს, ესე იგი, იცით რა, სენსიბილიზაციას ზრდის, ანუ გრძნობელობას ზრდის ადამიანის ორგანიზმისა. და მათ შორის, ესე იგი, ამ წვავებს პრეპარატების მიმართაც და აი სხვადასხვა ინფექციური დაავადების მიმდინარეობის თვალსაზრისითაც. ამ წვავებს, იცით, ყველა პროცესს ამწვავებს ეს პროცედურები რა და ალბათ ამიტომაც ურჩევენ. ბატონო სრულდება ჩვენი გადაცემა. მე კიდევ ერთხელ მინდა გადაუხადო მადლობა ყველას, ვინც დაგვირეკა გადაცემის მსვლელობის დროს. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენთან დამეგობრება შეგიძლიათ Facebook-ის გვერდზე, სახელწოდებით აკრძალული ხილი. ლათინურად აკრებთ თუ ქართულად არ აქვს ამას მნიშვნელობა, დაგვიმეგობრდით, ეგრეთ წოდებული ლაიქი დაგვისვით. შემდეგ შეძლებთ უკვე მოგწეროთ, ან თქვენი ვთქვათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები, ან იქნებ თემა შემოგთავაზოთ, რომელიც თქვენთვის საინტერესოა და ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ. გნებავთ ბატონ ზურაბს დაუსვათ კითხვები, შეგიძლიათ ეს გააკეთოთ ეგრეთ წოდებულ inbox-ში, ჩვენ ნამდვილად არ ვაპირებთ თქვენი პირადი ინფორმაციის გასაჯაროებას, არავითარ შემთხვევაში, ანონიმურობა სრულიად დაცულია და კიდევ მინდა გითხრათ, რომ გამოტოვებული გადაცემების მოსმენა შეგიძლიათ YouTube-ზე, აგრეთვე აკრებთ თუ არა აკრძალულ ხილს და იმ თარიღით დათარიღებული გადაცემა, რომელიც თქვენ გამოგრჩათ, ნამდვილად ადვილი მოსაპოვებელი და მოსაძიებელი იქნება თქვენთვის. სხვათა შორის ერთი პლუსი აქვს ამ YouTube-ზე მოსმენას გადაცემისას, რომ იქ არ არის ეს წყვეტები, არ არის საინფორმაციო გამოშვებები, არ არის რეკლამა. ასე რომ მე მგონი ისე ამოვნებთ. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გვისმინა და უნდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ იმას, რომ შემდეგი გადაცემა იქნება შიცის თაობაზე და ბატონი ზურაბი დაწვრილებით მოგიყვებათ ყველაფერს, რაც ამ საკმაოდ რთულ და რა ვიცი როგორ თქვა, მაგრამ საინტერესო დაავადებასთან არის დაკავშირებული. ჯერ მხოლოდ მისი აღმოცენება, მისი პირველი გამოჩენა მსოფლიოში ძალიან დიდი აჟიოტაჟი მოყვა ამ ყველაფერს, ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული შპიონსკი ვერსია რა, ძალიან ბევრი ისეთი ვერსია იყო მისი გამოჩენის შესახებ. ასე რომ ამ ყველაფერზე ბატონი ზურაბი მოგიყვებათ, უჩემოთ, მე აქვე მინდა გითხრათ, რომ
ესეთი პატარა პაუზა უნდა გავაკეთო, შემდეგ გადაცემას მხოლოდ ბატონი ზურაბი წაიყვანს, ასე რომ დროებით გემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდეთ. არ გაბრძანდებოდეთ ძვირფასო რადიო მსმენელებო და იმედია შემდეგ გადაცემაზეც ასევე აქტიური იქნებით როგორც დღეს იყო. არ დატოვოთ ბატონი ზურაბი მარტო ამ სტუდიაში. ჩვენი მხარდაჭერის იმედი. ამოვდექით გვერდში, კარგად იყავ. კარგად. Talk-show უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი.